აჭარის ყველაზე პოპულარული ტურისტული ადგილები და ავტონომიური რესპუბლიკის გეგმები 2018-21 წლის საინვესტიციო მიმართულებით. გასული კვირის მონაცემებით კახეთის რეგიონის მევენახეების მიერ ღვინის კომპანიებში ყურძნის რეალიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა ჯამში 87 მილიონ ლარს მიაღწია. Georgian Airways-ი ახალ მიმართულებებს ამატებს 25 მარტიდან რამდენიმე ევროპულ ქალაქში პირდაპირი ფრენები იქნება. დილა მშვიდობისა სამუშაო კვირას ორშაბათიდან საქმიანად ვიწყობ პირველის მაყურებლებისათვის ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები კი ამ ეტაპზე ჩემი და ზაზას შემადგენლობით თქვენთვის დილიდან წარმოდგენილები ვართ და შევეცდებით რომ საჭირო და საინტერესო ინფორმაციებით მივიღოთ თქვენი ყურადღება. სექტემბრის ბოლო ახლოვდება, ამინდები მაინც ხელს გვიწყობს რომ საზაფხულო განწყობაზე ვიყოთ, ამიტომ ისევ აჭარას და ტურისტულ სეზონს უნდა მივუბრუნდეთ დილიდან და საინტერესო რიცხვები და ინფორმაციები შემოგთავაზოთ. დილა მშვიდობისა, ამის მიზეზით წლევანდელმა ტურისტულმა სეზონმა ნამდვილად მოგცა. იანვარ-აგვისტოს პერიოდში მარტო აჭარას ყველა ადმინისტრაციული საზღვრის გავლით მილიონზე მეტი უცხოელი ვიზიტორი სტუმრობდა. აქედან 9 მილიონზე მეტი მხოლოდ ზაფხულის ტურისტულ სეზონზე ჩავიდა, რაც 25%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად შარშან აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტების მონაცემებით. ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია პოპულარულ ტურისტულ ადგილებშიც. ბათუმის ბოტანიკური ბაღი ვიზიტორების სიმრავლის მხრივ მართლაც გამორჩეულია. მას მხოლოდ ივნის-აგვისტოში გასული წლის ზაფხულთან შედარებით 30%-ით მეტი, ანუ 160,000 ტურისტი სტუმრობდა. აქედან განსაკუთრებით ბევრი, ანუ 73,500 სტუმარი კი ბაღმა აგვისტოში მიიღო. ჯამში კი 8 თვის მონაცემებით ბათუმის ბოტანიკურ ბაღში, რომელიც რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული ადგილია, 35%-ით მეტი, ანუ 198,000 ვიზიტორს მასპინძლობდა. შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ სტუმრების სიმრავლე დელფინარიუმშიც შეინიშნება, არ იყო პრინციპში მოსაკლისებელი. რეგიონში ტურისტებისათვის საყვარელ ადგილს მხოლოდ ზაფხულში 153,800 მეტმა ვიზიტორმა განახორციელა სტუმრობა. ამ შემთხვევაში განსაკუთრებით დატვირთული იყო აგვისტოს თვე, სადაც ჯამში 71,853 ვიზიტორი დაითვალეს. მინდანი წლის 8 თვის მონაცემებით კი დელფინების შოუს 15%-ით მეტი ვიზიტორი დაესწრო, ჯამში მათი რაოდენობა 159,000 შეადგენდა დაახლოებით. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ დელფინების შოუ ივლისსა და აგვისტოში დღეში 3-ჯერ იმართებოდა, ანუ უფრო მეტ ადამიანს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ დასწრებოდა. სტატისტიკურ მონაცემებში არ არიან სხვათა შორის მოხვედრილები ბავშვები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, რომლებთაც დელფინებთან ცურვის სურვილები გამოთქვეს. ზაფხულში 22%-ით მეტი ვიზიტორი სტუმრობდა გონიო აფსროსის ციხეს, რომელიც რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კულტურული ისტორიული ღირსშესანიშნაობაა და ასევე ცალკე ტურისტულ მიმართულებას წარმოადგენს. ივნის-აგვისტოში ციხე მუზეუმში ჯამში 49,886 ვიზიტორი ესტუმრა. რაც შეეხება 8 თვის მონაცემებს, ის 16%-ით გაზრდილ მაჩვენებელს გვაძლევს, ვიდრე ეს გასულ წლის ანალოგიურ პერიოდში იყო, ეს არის დაახლოებით 60,000-მდე ადამიანი. ანა აღმოჩნდა, რომ ბათუმის საბაგიროც იმ ტურისტულ ადგილებს მიეკუთვნება, სადაც ვიზიტორების ზრდა დაფიქსირდა. ივნის-აგვისტოში საბაგიროს სერვისით 19%-ით მეტმა, ანუ 190,000-მა ვიზიტორმა ისარგებლა. 8 თვის მონაცემებით კი საბაგიროს 214,000 ვიზიტორი სტუმრობდა. მიმდინარე წლის ზაფხულში 28,000 სტუმრით, ანუ 20%-ით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა ტირალას ეროვნულ პარკში, რომელიც ყველაზე მეტი პოპულარობით უცხოელ ტურისტებს შორის სარგებლობს. 31%-ით გაიზარდა 8 თვის განმავლობაში მონაცემები, რაც 95,500 სტუმარს გულისხმობს ტირალას პარკის სტუმრებზეა საუბარი. ასევე ტირალას ეროვნული პარკი, რომელიც ბათუმიდან 1 საათის სავალზე მდებარეობს, თავგადასავლებისა და ლაშქრობის მოყვარულთათვის საუკეთესო ადგილია. პარკი ვიზიტორების გარდა ვიზიტორებს ულამაზ ბუნებაში მოგზაურობას, ზიპლაინის სერვისსა და საკემპინგე მოსამსახურებას თავაზობს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მოკლედ ამ ტურისტული ატრაქციების სრულად ათვისების შემდეგ ზრდა როგორც ჩანს მოსალოდნელია და ამას მომავალი წლისათვის კიდევ უფრო უკეთეს შედეგების მოლოდინში თავად აჭარის მთავრობა პროგნოზებს. გარდა იმისა, რომ აჭარის ტურიზმის ადმინისტრაცია სტრატეგიას ახლებს და ამაზე საქმიანი დილის მაყურებლებისთვის ისაუბრა ასევე ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა, დამატებით რეკლამირებისათვის ასევე განახლებულ სამიზნე აუდიტორიებზე 2 მილიონით მეტ დახარჯავს. ადგილობრივი მთავრობის სხვა წარმომადგენლებიც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების გეგმაზეც მუშაობენ და წინასწარ გვაცნობენ კიდეც რამდენიმე მათგანს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ აჭარაში საინვესტიციო პროცესის გაძლიერების მიზნით ახალ პროგრამებს აანონსებს და რეგიონში ინვესტიციების მოზიდვის ხელშეწყობას 2018-21 წლებში ჯამში დაახლოებით
დაახლოებით 2.165.000 ლარი დააფინანსებს. იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტი მოიზრდოს, როგორც თავად ამბობენ. ახალ ბულვარში მაგალითად მიმდინარე პროექტები დაახლოებით 520 მილიონის ლარის ინვესტიცია ხორციელდება ამ ეტაპზე. შედეგად ქალაქში 1700 სასტუმრო ნომერი უნდა გაჩნდეს დამატებით და დაახლოებით 2600 ახალი სამუშაო ადგილი, როგორც ამას თავად პროგნოზირებენ. გმირთა ხეივანის ტერიტორიაზე ამ ეტაპზე 12 საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს, რაც ჯამში დაახლოებით 600 მილიონი ლარის ინვესტიციას გულისხმობს. ხეივანში მიმდინარე პროექტებით ქალაქს დაახლოებით 1000 სასტუმრო ნომერი დაემატება. 2017 წელს უნდა დაიწყოს ბათუმის ესტაკადის მშენებლობა. 2018 წლის ბიუჯეტით 10 მილიონი ლარია გამოყოფილი აჭარის მაღალმთიანი რეგიონის გაზიფიცირების პროექტისთვის. მშენებლობა 2018 წელს დასრულდება. 2018 წლის ბიუჯეტში 15 მილიონ ლარზე მეტი არის ამისთვის გამოყოფილი ესტაკადას ნაწილს გულისხმობს. ჩემი ყურადღება მიიქცია საპიკნიკე ადგილების მოწყობის პროექტმა, ტურისტებისა და მგზავრებისთვის დასვენებისა და მინიმალური საყოფაცხოვრებო პირობების შექმნისათვის გამოყოფილი არის თითქმის 1.5 მილიონ ლარი, რაც ცხადია ინოვაციას წარმოადგენს და ამდე იშვიათად თუ შეხვედრია მსგავსი პროექტი. ეკონომიკური ობსერვატორიის პროექტიც ხორციელდება და 2018 წლის ბიუჯეტში ესეც უკვე წინასწარ ვიცით რომ გათვლილი იქნება მიუხედავად იმისა რომ პროექტი ჯერ წარმოქმნილი არ არის 107.000 ლარი უნდა გამოიყოს ამისთვის. მიზანი კი სოციალურ-ეკონომიკური მონაცემების აგრეგაცია, ასე ამბობენ ყოველ შემთხვევაში აჭარის მთავრობაში. ეს იქნება აჭარის ობსერვატორიის ვებგვერდი, რეპოზიტირованის სახელობა, რომელიც თავის მხრივ აგროვებს და წარმოადგენს მონაცემებს, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც თავად რეგიონის მართვის თვალსაზრისით, ასევე ცენტრალური თვითმმართველობის დონეზე. ეს პროექტი თავის მხრივ ითვალისწინებს კიდევ აჭარის დასაქმების ბაზრის და ეკონომიკური პროგნოზების ობსერვატორიის შექმნასაც, ასევე დასაქმების ბაზრის და მეწარმეობის ხელშეწყობის სისტემის გენერალური გეგმის მომზადებას და მრავალპროფილური კლასიკური საავადმყოფოს მშენებლობას. მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების მართვის თანამედროვე სისტემის დანერგვაც არის ერთ-ერთი მიზანი. ბათუმისა და ქობულეთის ტერიტორიაზე არსებული არასტანდარტული და ექსპლუატაციისთვის არასანდო ნაგავსაყრელებს, რაც ჯამში სულ 3 არის, კონსერვაცია, რეგიონის ეკოლოგიური, სოციალური და ტურისტული გარემოს გაუმჯობესების საწინდარი იქნება და მიმდინარე ეტაპზე EBRD-ის ექსპერტების მიერ ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობის სატენდერო დოკუმენტაცია მომზადდა. 2017 წლის ივლისში შპს ჰიგიენა 2009 ტენდერი გამოაცხადა, რომელიც EBRD-ის წესების შესაბამისად 2 ეტაპად ჩატარდება. ფოტოშორის ბათუმი და აჭარა იყო ის პირველი რეგიონი, სადაც სორტირებული ნაგვის შეგროვება დაიწყეს, მიუხედავად იმისა, რომ გადამამუშავებელი ქარხნის არსებობა ჯერ საქართველოში არც ერთ რეგიონში არ არის, მაგრამ აჭარაში იყო ზუსტად პირველი და ბათუმში ის ფერადი ნაგვის ურნები, რომელიც განსხვავებულ ნაგავს თავად ნაგვის გადამყრელებს მიანიშნებდა, როგორ უნდა დაენაწილებინათ ნაგავი, რაღაც ნაწილში ტრადიციულად როგორც დასავლეთიდან შემოდიოდა ცივილიზაცია, ახლა იგივე ვარიანტია, ყოველ შემთხვევაში ნაგავსაყრელებთან მიმართებით ეგრე. როგორც აღმოჩნდა, ხო, იმიტომ რომ სხვაგან მართლა არ მინახავს არც ერთ რაიონში და რეგიონში, შეიძლება უბრალოდ მე არ მინახავს და გამოჩნდა, მაგრამ ბათუმი იყო ის ადგილი, სადაც პირველად ნახე. წარმატებას ვუსურვებთ ამ ნაწილშიც, მათ შორის აჭარის ადმინისტრაციას. ჩვენ ორშაბათდილას ასე საინტერესოდ ვიწყებთ და წინ საინტერესო თემები და სტუმრები გველოდება, რომელთა შესახებაც რა თქმა უნდა ვიდეო ანონსიდან უნდა შევიტყოთ. 25 სექტემბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის ზევრებთან იწყებენ მარიამ ტაბატაძე, იური დოლიძე, ანა ილურიძე, ბახო კორძაია და გუგა კობახიძე. ელენე ჩომახიძის სამართლის რუბრიკის სტუმრები იქნებიან თამაზ ახობაძე, ანი სუბელიანი და საიას იურისტი შორენა ლოლაძე. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ეროვნულმა ბანკმა პარასკევის ვაჭრობის შედეგად დოლარის გაუფასურება გვამცნო. მინიმალურად, მაგრამ მაინც აღნიშნვის ღირსია, დოლარის ფასი დღეისთვის 2 ლარი და 58 თეთრია. გამყარდა ევრო და 2 ლარი და 97 თეთრი შეადგინა. ევრო სრულებამ 1 თეთრი და 1.72 თეთრი შეადგინა. გამყარდა თურქული ლირა და 71 თეთრი ღირს, ფუნტის ფასმა კი 3 ლარს და 36 თეთრს მიაღწია. აქვე სების კიდევ ერთი ინფორმაცია, 1 სექტემბრისთვის საბანკო სექტორის მოგების გადასახადი 59 მილიონი ლარია და
80% ორი ბანკის ბიუჯეტში შენატანზე მოდის. სხვა მსხვილი ბანკების მოგების გადასახადი 1-დან 3 მილიონის ფარგლებში არის. ეს მონაცემები ზუსტი არ არის, წლის ბოლოს დაკორექტირდება და წლის მოგების გადახდის ვალდებულებაც კომპანიებს და მათ შორის ბანკს გაისად მოეთხოვება, თუმცა ბალანსის ვადამდე შევსებაც არ იზღუდება. 15 სექტემბრამდე ბანკებმა 2016 წლის დეკლარაციით შეიტანეს საგადასახადო კოდექსის თანახმად 2017 წლის დეკლარაციის წარდგენის ვადა 2018 წლის 1 აპრილამდეა. 4-ხად განაწილებული მოგების გადასახადი კი არაუგენეს 15 მაისამდე უნდა იყოს შეტანილი. წელს ამოქმედებული შეღავათიანი ნორმით რეინვესტირებული მოგება გადასახადისგან თავისუფლდება. დასაბექ თანხას ბანკები წლის ბოლოს გამოიყვანენ პრიორიტეტების გაწერის შემდეგ. ფინანსთა სამინისტრომ პირველ ფისკალურ შედეგზე უკვე განაცხადა დაბეგვისგან გათავისუფლებით კერძო სექტორში დაახლოებით 240 მილიონი ლარი დარჩა. ბანკების მოგებას კიდევ დავეთქვით, წინ ბევრი საინტერესო ამბავი გულდება, თუმცა ბიზნეს სიახლეების დრო არის და სწორედ იქიდან შევიტყობთ რა იყო ამ შაბათ-კვირას და გასულ ქმებამდე საინტერესო ჩვენი მაყურებლებისათვის. გარდაბნის თბოსადგურის პროექტში შესაძლოა ჩინური სინოსურ ჩაერთო საკითხი ჩინეთის უმსხვილესი სადაზღვევო კორპორაციის წარმომადგენლებსა და საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრაზე იყო განხილული. გარდაბანში თბოსადგურის მშენებლობაში ჩინური კომპანია China Tainchen Energy Corporation ახორციელებს, პროექტში ჩართული ასევე ჩინური ბანკი HSBC. თბოსადგურის მშენებლობა 159 მილიონი ამერიკული დოლარი დაჯდება და ის ექსპლუატაციაში 2020 წლის დასაწყისში შევა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ახალი თბოსადგური გარდაბანში უკვე არსებულის გვერდით შენდება. 230 მეგავატის სიმძლავრის კომბინირებული ციკლის პირველი თბოსადგური 2015 წლის ზაფხულში გაიხსნა. გალერეა თბილისი გახსნისთვის ემზადება თბილისის პლაზას დირექტორი. თარიღს არ ასახელებს, თუ კონკრეტულად როდის მოხდება გახსნა, მაგრამ ამბობს, რომ თბილისის ცენტრში ახალი სავაჭრო ცენტრი უახლოეს 2 თვეში აუცილებლად უკვე მიიღებს და უმასპინძლებს მსურველებს. ნიკა ცინცაძის განმარტებით სავაჭრო ცენტრში ფართების 90% ამ დროისთვის უკვე ათვისებულია. მისივე თქმით, წარმოდგენილი იქნება 25-მდე ისეთი ბრენდი, რაც ჯერ საქართველოს ბაზარზე ამ დრომდე არ ყოფილა. თუმცა კონკრეტულ ბრენდებს ის არ ასაჯაროებს კომპანიის PR სტრატეგიიდან გამომდინარე. ამბობს, რომ ეს იქნება როგორც კვების, ისე ტანსაცმლის ობიექტები და ყველა ბრენდი წარმოდგენილი იქნება მაღალ საფასო სეგმენტთან ერთად, ასევე საშუალო საფასო სეგმენტის მომხმარებლებისთვისაც. 21 სექტემბრიდან პეკინისა და შანხაის შორის კი მატარებელმა ფუქსინგმა დაიწყო მიმოსვლა. ახალი მატარებლის სიჩქარე 350 კმ/სთ-ია, რითაც მგზავრობის ხანგრძლივობა ჩინეთის ყველაზე დატვირთულ ხაზზე 30 წუთით 4,5 საათამდე მცირდება. მისი ექსპლუატაციის ვადა 30 წელია და ამასთან ის არის ენერგოეფექტურიც და არსებულთან შედარებით 10%-ით ნაკლებ ენერგიას მოიხმარს 350 კმ/სთ სიჩქარეზე. მატარებელი წინა მოდელებთან შედარებით უფრო კომფორტული და უსაფრთხო არის, ამბობენ მისი შემქმნელები. დარღვევების შემთხვევაში კი საავარიო სიგნალიზაცია მუშაობას ეგრევე იწყებს და აუცილებლობისას მატარებელს თავად შეუძლია, რომ სიჩქარე შეანელოს და გაჩერდეს. ისევ საქართველოში ვინაცვლებთ და სოფლის მეურნეობის ნაწილში გასული კვირის მონაცემებით კახეთის რეგიონის მევენახეების მიერ ღვინის კომპანიებში ყურძნის რეალიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა 87 მილიონ ლარს მიაღწია. რეგიონში გადამუშავებულია ჯამში 75,000-მდე ტონა ყურძენი. აქედან დაახლოებით 34,000 ტონა რქაწითელია, 35,000 ტონა საფერავი და 2,400 ტონა კახური მწვანე. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენს უკავია. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ყურძნის გადამუშავების პროცესში 100-ზე მეტი ღვინის კომპანია ჩართული და სულ რთველი საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 200-მდე ღვინის კომპანია. დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა კი 5,000 ტონას გადააჭარბა. ჯორჯიანი ეროესი ახალ მიმართულებებს ამატებს. 2018 წლის 25 მარტიდან ავიაკომპანია პირდაპირ ფრენებს თბილისიდან პარიზის, ბრიუსელის, ბერლინის, ბარსელონას და ბეოლის მიმართულებით გეგმავს. კომპანიის ცნობით თითოეულ მიმართულებაზე ფრენა კვირაში 2 ჯერ განხორციელდება.
ეგვიპტური ავიაკომპანია Air Cairo კი, რომელიც საქართველოს საავიაციო ბაზარზე 2014 წლიდან ოპერირებს რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელებას კაირო-თბილისი კაირო საჰაერო ხაზზე იწყებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, ფრენები 2017 წლის 3 ნოემბრიდან დაიწყება. ავიარეისები კვირაში 2 სიხშირით, ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს იარბას 100-320 ტიპის საჰაერო ხომალდით შესრულდება და ახალი მიმართულების პარალელურად ზამთრის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ავიაკომპანია ასევე გააგრძელებს ფრენებს შარმ-ელ-შეიხიდან და ჰურგადადან თბილისის მიმართულებით. სტანდარტ პურსმა კი ჩინეთის გრძელვადიანი სუვერენული საკრედიტო რეიტინგი შეამცირა და ამის მიზეზად ჩინეთის ვალის მოცულობა და ეკონომიკური მაჩვენებლების გაუარესება დაასახელა. რეიტინგის მიხედვით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის გრძელვადიანი უცხოური და ადგილობრივი ვალუტის რეიტინგი სტაბილური პროგნოზიდან AA-დან A+-მდე, ხოლო მოკლევადიანი რეიტინგი A1+-დან A1-მდე შეამცირა. სტაბილური პროგნოზი იმას ნიშნავს, რომ უახლოეს 60 წელიწადში ჩინეთის მდგრად ეკონომიკურ განვითარებას უნდა მოვალოდოთ. მაშინ პლუს რეალური ზრდა კი ერთ სულ მოსახლეზე წელიწადში 4%-ზე მაღლა დარჩება. სახელმწიფო ინვესტიციების კლების ფონზე აღნიშნულია საკრედიტო კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ბლუმბერგი ასევე ამასთან დაკავშირებით წერს, რომ სარეიტინგო სააგენტომ ჩინეთის რეიტინგი 1999 წლიდან პირველად შეამცირა. აზერბაიჯანის სატრანსპორტო დარგებში ტვირთბრუნვის ზრდასთან დაკავშირებით აკეთებს განაცხადს ქვეყნის სტატისტიკის სახელმწიფო კომიტეტის ცნობით კი იანვარ-აგვისტოში ქვეყანაში 150 მილიონი ტვირთის გადაზიდვა მოხდა, ზრდა 1,9%-იანია. ტვირთების ყველაზე დიდი ნაწილი 64% საავტომობილო ტრანსპორტით გადაიზიდა, 26% მილსადენებით, 6,3% რკინიგზით და 3,6% საზღვაო გზით, ხოლო საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთების რაოდენობა მხოლოდ 0,1% იყო. ლონდონის ხელისუფლებამ ტაქსის ონლაინ გამოძახების სერვისისათვის Uber-ის ლიცენზიის შეწყვეტა გადაწყვიტა. ქალაქის სატრანსპორტო განყოფილებამ საერთაშორისო კომპანიას სამუშაოდ ლიცენზიის გაგრძელებაზე უარი უთხრა და როგორც Associated Press წერს, ლონდონის მერის გადაწყვეტილებით კომპანია Uber-ი მოთხოვნებს უბრალოდ არ აკმაყოფილებდა. მერის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ისიც არის აღნიშნული, რომ საერთაშორისო კომპანიის პრინციპი კორპორაციულ პასუხისმგებლობას არ გულისხმობს, რაც საზოგადოებრივ უსაფრთხოებას საფრთხეს უქმნის. მერიაში ასევე აცხადებენ, რომ კრიმინალური თავდასხმების მსგავს სიტუაციაში Uber-მა თავი კარგად უბრალოდ ვერ გამოავლინა. განცხადებაში აღნიშნულია, რომ Uber-ის კლიენტებზე ტაქსის მძღოლების მხრიდან სექსუალური შევიწროების დანაშაული 1 წლის განმავლობაში 50%-ით გაიზარდა და დამტკიცდა, რომ ტაქსი Uber-ის მძღოლებს ყალბის სამედიცინო სერტიფიკატები ჰქონდათ გაფორმებული. ლონდონის ხელისუფლების გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ Uber-ს სააპელაციო სასამართლოში სარჩელის შეტანა 21 დღის მანძილზე შეუძლია. Facebook-ის დამფუძნებლის მარკ ცუკერბერგის განცხადებით უახლოესი 6 თვის განმავლობაში კომპანიის 75 მილიონამდე აქციის გაყიდვა დაგეგმილი. მისივე თქმით, აქციების გაყიდვით მიღებული თანხი საქველმოქმედო პროექტებს დააფინანსებს. გადავწყვიტეთ პროცესი დავაჩქაროთ და უახლოეს 18 თვეში Facebook-ის 35-დან 75 მილიონამდე აქციას გავყიდით, რათა მხარი დაუჭიროთ პროექტებს განათლების, მეცნიერებისა და იურისპრუდენციის სფეროებში, დაწერა მან Facebook-ზე. 2015 წელს პირველი შვილის შეძენის შემდეგ ცუკერბერგმა ასევე თქვა, რომ აქციების 99%-ს ქველმოქმედებას მოახმარდა. მისივე განმარტებით Facebook-ის აქციების გაყიდვას პერიოდულად ცხოვრების ბოლომდე მოახდენს. ამერიკულ ტექნოლოგიურ კორპორაცია Google-ისა და ტაივანურ ტექნოლოგიურ კორპორაცია HTC-ის შორის გაფორმებული დაახლოებით $1 მილიარდიანი გარიგების ფონზე Apple-ის აქციების ფასი დაეცა. ამერიკული კორპორაციის ფასიანი ქაღალდები დაახლოებით 1%-ით $150.38 გაუფასურდა, ხოლო Google-ის აქციები პირიქით $951-დან 38% არის გაზრდილი. UBS-ის სავაჭრო ოპერაციების დირექტორის განცხადებით, ეს ნაბიჯი შესაძლოა არის Google-ის პირველი რეაქციაც იყოს iPhone-ის წარმატების მიმართ. მოვაჭრეები მიიჩნევენ, რომ Google-ის და HTC-ის გარიგებამ შესაძლოა iPhone-ს პოტენციური საფრთხე შეუქმნას. კორპორაცია Google-ის smartphone-ების ბაზარზე გასულ წელს გამოჩნდა, როდესაც თავისი პირველი smartphone Model Pixel და Pixel XL-ი სან-ფრანცისკოში წარადგინა. ასევე მოსალოდნელი არის, რომ smartphone-ების მეორე თაობას კორპორაცია უკვე კომპანია HTC-სთან ერთად შეიმუშავებს, რომელიც ბაზარზე 4 ოქტომბერს გამოჩნდა
გამოჩნდება. სხვათა შორის, წლის დასაწყისიდან Google-ის ფასიანი ქაღალდები 20%-ით, ხოლო Apple-ის 33.9%-ით არის დაახლოებით გაზრდილი. დროა დასრულდა საუბარი თემაზე დამზადებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში და დამზადებულია ჩინეთში. დადგა ეპოქა დამზადებულია ინტერნეტში. ნიუ-იორკში Bloomberg Global Business Forum-ზე გამოსვლის დროს ჯეკმამ განაცხადა. Alibaba-ს დამფუძნებლის განმარტებით თანამედროვე მიდგომა განათლების ახალ რეალობას არ შეესაბამება და ბავშვებს შრომის ბაზარზე ცვლილებებისათვის არ ამზადებს. მოსწავლეებს ისეთ განათლებას ვაძლევთ, რომელიც 30 წლის შემდეგ ისინი უსამსახუროდ არჩევიან, ამბობს ჯეკმა. მისივე თქმით, ტრადიციული განათლება ძველ დროშია ჩარჩენილი და სკოლის მოსწავლეებს უწინდებურად ქარხნებში სამუშაოდ ამზადებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. დრო არის გავიგოთ რა ხდება საქართველოს მასშტაბით, როგორი ამინდის პროგნოზი არის ნავარაუდო, მოკლედ რას უნდა ველოდეთ დღევანდელ დღეს 25 სექტემბერს. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად უნალექოთ ჩაევრის დღე ამ ყველაფრის მიუხედავად და 26 გრადუსი დაფიქსირდება. ბათუმში 27 გრადუსია მოსალოდნელი, თუმცა შესაძლოა ხანმოკლე წვიმა იყოს. ქობულეთში ასევე შესაძლოა არის, რომ მცირე წვიმა იყოს დღის განმავლობაში და 26 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 30 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ზუგდიდში 28 გრადუსს, ოზურგეთში 29 გრადუსს და ონში 27 გრადუსს. გორში 28 გრადუსი იქნება, ცხინვალში 27 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 29 გრადუსი ასევე მოსალოდნელი. რუსთავში 28 გრადუსი არის, წინასწარი პროგნოზის მიხედვით ახალციხეში 28 გრადუსი, ბორჯომში სავარაუდოდ 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და ბაკურიანში 24 გრადუსი. თუმცა ამ შემთხვევაში მცირე წვიმას ველოდებით თან ელჭექით. ახალქალაქში 23 გრადუსი დაფიქსირდება, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღეს, სტეფანწმინდაში 21 გრადუსი და თელავში 28 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა თან ელჭექით და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 28 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ თანდათან აგრილდა 30 გრადუსს ჩამოსდა ტემპერატურა უმეტესად და თითქმის ყველა ქალაქში, რომელიც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ ამ შემთხვევაში პროგნოზის მიხედვით მოგვაწოდეს, ზოგან დღეს წვიმიანი დღეც არის მოსალოდნელი. ნახოთ შემოდგომის დღეები სექტემბრის მიწურულს უკვე როგორი იქნება, თუმცა ამას მომდევნო დღეებში გავიგებთ. იქამდე დრო არის, რომ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილა გავაგრძელოთ, თუმცა მხოლოდ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. და ერთი კვირის წინ ნიუ-იორკში ფორთემის საერთაშორისო ჰუმანიტარული საქმეების უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებულ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის სამიტისათვის მოსამზადებელ ღონისძიებაზე საქართველოში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციებში ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვის მაგალითი განიხილეს. ეს მოსამზადებელი ეტაპი იყო, როგორც უკვე გითხარით, საერთაშორისო სამიტის წინ, რომელიც 10 ნოემბერს ასევე ნიუ-იორკში გაიმართება. თუმცა საინტერესო არის წინასწარი მოლოდინებიც. მარიამ ტაბატაძეს ამავე უნივერსიტეტის სტუდენტს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ნიუ-იორკიდან. მარიამ, მოგესალმები, საღამო მშვიდობის ჩვენი დროით. ღამე მშვიდობის პროცესად და დილა მშვიდობის ჩვენი მაყურებლებისათვის. ჩვენ გასულ კვირას ამ შეხვედრაზე პრინციპში გარკვეულწილად ვისაუბრეთ, თუმცა საინტერესო არის შენი მონაწილეობა ამ კონფერენციაზე, რის მიმართ იყო ძირითადად ინტერესი და რა წარმოადგინა საქართველომ იმ კონფერენციაზე, რომელიც პრინციპში სამიტის წინ მოსამზადებელი ერთის მხრივ და მეორეც არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო დამოუკიდებლად რომ განვიხილოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში დაპატიჟებისთვის. მე ვარ მარიამ ტაბატაძე, ფორდამის უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტი, საერთაშორისო პოლიტიკური ეკონომიკისა და განვითარების ფაკულტეტზე. როდესაც შევხვდი ჰუმანიტარული საქმეების საერთაშორისო ინსტიტუტს, რომელიც არის ფორდამის უნივერსიტეტის ნაწილი, მათ მითხრეს, რომ ატარებდნენ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის შესახებ სამიტს და მე ვახსენე, რომ საქართველოში გვაქვს ესეთი საინტერესო პროექტი, რომელსაც ახორციელებს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო.
იქიდან გამომდინარე, რომ მე ადრე მუშაობდი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში, სანამ მაგისტრატურას დავიწყებდი და ეს არის იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი სიპი. ასევე ვცდილობდი ხოლმე, რომ ინფორმირებული ყოფილიყავი ჩვენი კოლეგების პროექტების შესახებ და ასე თუ ისე ცოტა ვიცოდი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს პროექტის შესახებ, რომელიც ბლოკჩეინის ტექნოლოგიას იყენებდა. როდესაც ეს ვახსენე ჩვენს შეხვედრაზე, ძალიან დაინტერესდნენ და მთხოვეს, რომ პირველ რიგში სამიძე მიეღო საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს მონაწილეობა და გაეზიარებინა თავისი მაგალითი და თავისი პროექტის დეტალები და ასევე მთხოვეს იქნებოდა თუ არა შესაძლებელი, რომ მოსამზადებელ შეხვედრაზე ეს 18 სექტემბერს ჩატარდა, ასევე განხილული ყოფილიყო საქართველოს მაგალითი ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენებით. იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ ერთი კვირა რჩებოდა მოსამზადებელ შეხვედრამდე, საქართველოში გაეროს მისიის დახმარებით და ასევე იუსტიციის სამინისტროს დახმარებით დავუკავშირდი ბატონ პაპუნა უგრეხელიძეს, რომელიც არის საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე და ვთხოვე, რომ თუ მომცემდა თანხმობას იმაზე, რომ პირველ რიგში მე წარმედგინა ეს ბლოკჩეინის პროექტი მოსამზადებელ შეხვედრაზე და შემდეგ რა თქმა უნდა სამიძე მარიამ, მოსამზადებელ შეძლებდნენ ჩამოსვლას. მოსამზადებელი შეხვედრა მხოლოდ უნივერსიტეტის ფარგლებში, ანუ სტუდენტებისთვის, ლექტორებისთვის და სხვა რა კატეგორიის აუდიტორიისთვის იყო ეს შეხვედრა, რომელიც გასული კვირის დასაწყისში შედგა? დიახ, ძირითადად არ იყვნენ სხვათა შორის სტუდენტები, იყვნენ სხვა პროფესიონალები, რომლებიც მუშაობენ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენებით. რა მიმართულებებზე? მაგალითად, გაეროს ბავშვთა დაცვის ორგანიზაცია UNICEF-ის წარმომადგენელი იყო, რომელმაც ისაუბრა, რომ ისინი smart კონტრაქტების დანერგვას აპირებენ თავის ორგანიზაციაში. ასევე იყო კომპანია კონსენსუსის წარმომადგენელი, რომელიც ეხლა დუბაიში ახორციელებს ბლოკჩეინის მასშტაბურ პროექტს. ასევე იყო გაეროს განვითარების პროგრამიდან აფრიკის ბიუროს წარმომადგენელი, რომელმაც აღნიშნა, რომ მიწის რეგისტრაციის კუთხით საკმაოდ დიდი პრობლემებია აფრიკის რიგ ქვეყნებში და შეიძლება ბლოკჩეინის ტექნოლოგია იყოს ის ფაქტორი, რაც ამ პრობლემებს მოაგვარებდა. ასევე იყო ნიუ-იორკის შტატის სენატორი გუსტავო რივერა, რომელმაც თქვა, რომ ნიუ-იორკის შტატის პროცესებში, ბიზნეს პროცესებში შეიძლება გამოიყენონ ბლოკჩეინის ტექნოლოგია. ასე რომ საკმაოდ საინტერესო აუდიტორია. რეაქციები როგორი იყო იმ ნაწილში, ან გულისხმობ საქართველოს ერთ-ერთი პირველია, ვინც საჯარო სექტორში დანერგა ბლოკჩეინ სისტემა და გადავიდა ჯერჯერობით ნაწილობრივ და კიდევ აპირებს ამ მიმართულებით გაძლიერებას საკუთარი პოლიტიკის. ანუ რეაქცია როგორი იყო? არის თუ არა ეს ერთგვარი ინოვატორული ნაბიჯი, ვინაიდან ბევრ ქვეყანაში ახლა ფიქრობენ როგორც შენ უკვე თქვი და ამაზე უგრეხელიძემაც ჩვენ სტუდიაში ისაუბრა ბლოკჩეინ სისტემის გამოყენებას. ამიტომ ეს მონაწილეები მოსამზადებელი შეხვედრისას რას ამბობდნენ? რამდენად პოზიტიური იყო ჩვენი ეს ინოვაციური ნაბიჯი შეფასებული მათი მხრიდან? რეაქცია იყო ძალიან კარგი. თვითონ ამერიკელები მეუბნებოდნენ, რომ თურმე როგორ ჩამორჩებიან საქართველოს იმაში, რომ ჩვენ პირველები ვართ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვაში ნამდვილად მსოფლიო დონეზე. ასევე აინტერესებდათ ჩვენი გამოცდილება, უნდათ მეტი დეტალების მოსმენა და ზოგადად ამბობდნენ, რომ ძალიან კარგია და ძალიან პროგრესულია საქართველოს მხრიდან, რომ ბლოკჩეინის ტექნოლოგიას უკვე სახელმწიფო სერვისების დონეზე ვიყენებთ. უფრო მეტად რა აინტერესებთ, რა მიმართულებები აინტერესებთ? გასაგებია, რომ აფრიკის ქვეყნებისათვის ისევე როგორც ვთქვათ, საქართველოსთვის მიწის რეგისტრაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი გახდეს. ეს ჩვენთვის უკვე პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ეტაპია, რომელიც ტესტირების რეჟიმს გასცდა და დავნერგეთ პრაქტიკაში. რა მიმართულებები არის საინტერესო, თუნდაც იგივე ნიუ-იორკის მერისთვის? საუბარი აქ ბიზნეს, ვთქვათ, შეთანხმებების ბლოკჩეინიზაციაზე თუ სხვა მიმართულებებზე? რა ნაწილში არის უფრო მეტად ინტერესი სხვა ქვეყნების მხრიდან?
მე ვიტყოდი რომ ყველა ნაწილზე არის ინტერესი, იმიტომ რომ იმდენად ახალია და იმდენად არავის არ აქვს ეს ჩვენს გარდა, რომ ნამდვილად უბრალოდ ყველაფერი აინტერესებდათ. ასევე იქიდან გამომდინარე რომ ეს არის ჰუმანიტარული საქმეების საერთაშორისო ინსტიტუტი, მაინც აინტერესებდათ როგორ შეიძლება ჰუმანიტარულ დახმარებაში გამოყენებული იყოს ბლოკჩეინი. სხვათა შორის ფინეთმაც დაიწყო ახლა ამას წინ წავიკითხე სტატია რომ ფინეთში ტოვილებს უკვე შეეძლებათ რომ ტრანზაქციები მიიღონ ბლოკჩეინის გამოყენებით, იმიტომ რომ ზოგს შეიძლება საიდენტიფიკაციო დოკუმენტები არ ჰქონდეს და ასე შემდეგ. ანუ ყოველ შემთხვევაში ამ კონკრეტულ ინსტიტუტს, სადაც მე პრეზენტაცია ჩავატარე, აინტერესებდა რამდენად შეიძლება რომ ჰუმანიტარულ დახმარებაში იყოს ბლოკჩეინი გამოყენებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჯერჯერობით არავის არ აქვს ეს ფაქტიურად დანერგილი, ნამდვილად ყველაფერი აინტერესებდა და საქართველოს მაგალითი არის ერთადერთი. მარიამ, თავარ კონფერენციაზე რო გადავიდეთ, რა მოლოდინები გაქვს? მოსამზადებელი შეხვედრებიც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო, თუმცა ის ბევრად უფრო მასშტაბური იქნება, მეტი მსმენელი იქნება და მეტი პროფესიონალი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. შენი მოლოდინები როგორი არის? და შენი ჩართულობა გითხარი, მიუხედავად იმისა, რომ სულ ახლა ხანს გახდი ინიციატორი პროცესებში ჩართვისა, რომელიც ბლოკჩეინს უკავშირდება შენი სტუდენტური ცხოვრების პარალელურად, სამიტში თუ არის შენი ჩართულობა დაგეგმილი და რას აპირებ? სამიტში ჩემი ჩართულობა ალბათ უფრო მცირე იქნება, რადგან იმედი მაქვს, რომ უშუალოდ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოდან ჩამოვლენ წარმომადგენლები და ისინი ისაუბრებენ თავიანთი პროექტის შესახებ. ნამდვილად მეტი გამოცდილება და ინფორმაცია აქვს ვიდრე მე. ჩემი მიზანი უბრალოდ იყო, რომ ამ მოსამზადებელ შეხვედრაზე საქართველოს დაფიქსირებულიყო როგორც მაგალითი და ჩვენი პროექტი, ასე ვთქვათ, წარმოჩენილი ყოფილიყო. მე როგორც ქართველი სტუდენტი ყოველთვის ვცდილობ რომ საქართველოს იყოს წარმოჩენილი და ჩვენი წარმატება რაც შეიძლება ხმამაღლა და ბევრჯერ იყოს ნათქვამი. ასე რომ თუ ჩემი ჩართულობა საჭირო იქნება სამიტზე, რა თქმა უნდა სიამოვნებით ჩავერთვები, თუმცა დიდი იმედი მაქვს რომ უფრო დიდი პროფესიონალები ჩამოვლენ და თვითონ ისაუბრებენ. ერთად შეგიძლიათ ორივე გააკეთოთ. დარწმუნებული ვარ, რეესტრის წარმომადგენლები აუცილებლად იქნებიან ნიუ-იორკში 10 ნოემბრისათვის და სამ დაგემშვიდობებით შენს შესახებაც უნდა კითხო. ნაწილობრივ პრინციპში ახსენე კიდეც შენი ამერიკაში ყოფნის მიზეზები და განმარტე რა მიმართულებაზე სწავლობ, მაგრამ მაინც სამომავლო გეგმები როგორი არის და რა პროფესიით აპირებ, რომ უკვე ამერიკული უნივერსიტეტიდან სამშობლოში დაბრუნდე ან შესაძლოა არც. როგორი არის გეგმები? რა თქმა უნდა, აუცილებლად დავბრუნდები. მე აქ ვარ ფულბრაიტის პროგრამის სტიპენდიანტი. შესაბამისად, ჩვენ ვალდებულებაც გვაქვს რომ საქართველოში დავბრუნდეთ, მაგრამ ეს იქნება ჩემი დიდი სიამოვნება და ეს ყოველთვის ასე მინდოდა რომ ყოფილიყო. მე ძალიან კარგი გამოცდილება მქონდა იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში მუშაობის. ძალიან გავიზარდე იქ და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე და ყოველთვის ვამაყობდი იმ ფაქტით, რომ საჯარო სექტორში ვიყავი დასაქმებული და ისევ რა თქმა უნდა შევეცდები რომ საქართველოს წარმატებისთვის ჩემი მცირე წვლილი შევიტანა. მადლობა მარია, მადლობა იმისთვის რომ ასეთ გვიან დროს ნიუ-იორკისათვის იყავით ჩვენთან ერთად ხაზზე. Skype-ის დახმარებით მარიამ ტაბატაძე საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ფოთინის უნივერსიტეტის სტუდენტი. ჩვენ დარწმუნებული ვარ რომ მასთან გვექნება მომავალში აუცილებლად კომუნიკაცია და გავაშუქებთ იმ სამიტის შესახებ ინფორმაციებსაც და დეტალურ უკვე შეხვედრის შემაჯამებელ ნაწილსაც, რომელიც 10 ნოემბერს გაიმართება. თავი მონაწილეობა მიიღონ, მაგრამ ამაზეც პრინციპში პაპუნა უგრახელისგან დასტურებული აქვს მიღებული, რომ აუცილებლად იქნება საქართველოს დელეგაცია ნიუ-იორკში და ამ სამიტზეც მიიღებს მონაწილეობას. მადლობა მარიამს კიდევ ერთხელ, ჩვენ კიდევ ერთი მცირე სარეკლამო პაუზის რო გვაქვს და სულ მალე დაგიბრუნდებით. ეკონომიკის მინისტრმა ჩინეთში ვიზიტის შეაჯამა გიორგი გახარი 18 წელს ფოთის ანონსებს. გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ევროპის რეგიონული პროგრამის კოორდინატორი ჩეკინ ჯორჯიას შეფასების მექანიზმის აუცილებლობაზე საუბრობს. აუდიტის სამსახურის ახალი ხელმძღვანელი სამუშაო გეგმა. აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების შესრულება შესაძლოა სავალდებულო გახდეს. ამ და სხვა სიახლეებით ბიზნეს სიახლეების ნაწილში დაგიბრუნდებით რამდენიმე წამში.
საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური რეფორმები განიხილეს გიორგი გახარიასა და აზიის განვითარების ბანკის აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრაზე, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროში ეკონომიკის მინისტრი მასპინძლობდა. მხარეებმა დეტალურად ისაუბრეს იმ მიმართულებებზე, რომელიც ორიენტირებულია ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე და მხარდაჭერაზე. გიორგი გახარიასა და მეთიუ ფოქს შორის შეხვედრაზე განსაკუთრებული ხაზგასმით აღინიშნა აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერა საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული რეფორმების მიმართ, რომელთა შორისაც არის საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის რეფორმა, კერძო და საჯარო პარტნიორობა და ბიზნეს ახლის კონცეფცია, სხვა მნიშვნელოვან მიმართულებებთან ერთად. ეს იყო ერთ-ერთი პირველი შეხვედრა, რომელიც ჩინეთიდან საქართველოში დაბრუნებულმა ეკონომიკის მინისტრმა გამართა. ჩინეთში საქართველოს დელეგაციის ვიზიტი კი გიორგი გახარიამ ანალიტიკას ეთერში შეაჯამა. მათ შორის ფოთის თავისუფალი ეკონომიკური ზონის შეთანხმებასთან დაკავშირებით მინისტრი ამბობს, რომ ჩინური მხარისგან სავალდებულო ინვესტიციის გარდა კიდევ უფრო მეტ დანახარჯს სცელის, თუმცა ეს ერთადერთი ბიზნეს მიმართულება არ ყოფილა, რომლითაც საქართველოს მიმართ ინტერესი იყო გამოთქმული. მისი თქმით, ის ღონისძიებები, რომლებშიც საქართველოს დელეგაციამ მონაწილეობა მიიღო ქართული კომპანიებისათვის ორმხრივი სავაჭრო ურთიერთობების განვითარების და ინვესტიციების მოზიდვისათვის ძალიან სასარგებლო იქნება. წარმოდგენილი იყო 120 კომპანია ქართული. მე იმედი მაქვს, რომ თქვენი ტელეკომპანია მიაქცევს ყურადღებას იმ კონტრაქტებს, რომელიც ამ ხალხმა, კონკრეტულმა კომპანიებმა გააფორმეს თავიანთ ჩინელ კოლეგებთან ერთად. ამ ფარგლებში ასევე ჩატარდა ბიზნეს ფორუმი, საქართველოს-ჩინეთის ბიზნეს ფორუმი, რომელზეც წარმოდგენილი იყო სხვადასხვა პროექტები, მსხვილი პროექტები, იყო რკინიგზის პრეზენტაცია გაკეთებული, იყო ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის პრეზენტაცია. მოგეხსენებათ, რომ ამ პროექტში ჩინური მხარის დაინტერესება საკმაოდ მაღალია და იყო ენერგეტიკული პროექტები წარმოდგენილი, იყო სხვადასხვა ლოგისტიკური პროექტები წარმოდგენილი. გიორგი გახარიას განცხადებით ასევე არსებობს მოლოდინი, რომ ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში საწარმოები გაიხსნება და ამ ნაწილში 2018 წელი განსაკუთრებით აქტიური უნდა იყოს. მისი თქმით, ასევე საქართველოსთვის საინტერესოა შანხაის თავისუფალი ეკონომიკური ზონის მაგალითი. როგორც გახარია ამბობს, შანხაის თავისუფალ სავაჭრო ზონაში უკვე არის წარმოდგენილი რამდენიმე ქართული კომპანია. თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ დაიწყო აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ ამ უდიდეს სავაჭრო ზონაში გაიხსნას ქართული პროდუქციის შოურუმი, თუნდაც აწარმოეს საქართველოში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. აინტერესებს ის გამოცდილება და ის მოდელები, რომლებიც დღეს ჩვენ ჩინელ კოლეგებს გააჩნიათ. ამიტომ იყო გამახვილებული ყურადღება შანხაის თავისუფალ სავაჭრო ზონაზე, ამიტომ შედგა ჩვენი ვიზიტი იქ და ამიტომ შეიქმნება ის სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს კონკრეტულად, ასე თქვა ძალზედ პრაგმატული მიმართულებით, როგორ შეიძლება მაგალითად ქართული კომპანიების ინტეგრირება ამ ზონაში, თუმცა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში უკვე მოქმედი კომპანიების, რომელსაც აქვს ქართული პროდუქცია. საქართველოს ცალკეულ შოურუმი არ აქვს, ის არის წარმოდგენილი საერთო, ასე ვთქვათ, დარბაზში და ჩვენ შევთანხმდით ჩვენ ჩინელ კოლეგებთან ერთად, რომ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ. ეკონომიკის მინისტრმა ელენე კვანჯელაშვილთან ანალიტიკას ეთერში ასევე პასუხი გასცა კითხვას, რომელიც მისი სამართით მედიაში რამდენჯერმე დაისვა. გიორგი გახარია ამბობს, რომ მას არანაირი ბიზნეს ინტერესები არ აქვს არც რუსეთში და არც რომელიმე სხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. რაც შეეხება ყოფილა ამაზე საუბრები ერთჯერ მსმენია, ჩვენ რაღაც ბიზნეს კავშირებს ან აქტივობებს ქვეყნის გარეთ. მოგახსენებთ, რომ დღეს და კარგი ხანია უკვე. მე არ მაქვს არანაირი ბიზნეს ინტერესები, არა თუ რუსეთის, არამედ სხვა არც ერთი ქვეყნის რაღაც კომპანიებში, ეს ერთი, მეორე, გარდა ამისა, არ მაქვს არანაირი ბიზნეს კავშირები ან ინტერესები საქართველოში, როგორც ფაქტი, ეს ყველაფერი გადამოწმებადია და რაც მთავარია. მე არ მაქვს არანაირი კომერციული სახის შემოსავალი ან ბიზნეს სახის შემოსავალი, რომელიმე ქვეყანაში დარეგისტრირებული კომპანიებისგან. გაეროს ტურიზმის ორგანიზაციის ევროპის რეგიონული პროგრამის კოორდინატორის ბექა ჯაყელის განცხადებით კი თუ ქვეყანას სტატისტიკის სისტემა მოწესრიგებული არ ექნება, ტურიზმის იდეალური სტატისტიკა არ იარსებებს. როგორც ჯაყელმა, ასევე ანალიტიკასთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, სრულყოფილი სტატისტიკის წარმოებისათვის მნიშვნელოვანია სამი ინსტიტუტის, საქართველოს ეროვნული ბანკის, საქსტატის და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თანამშრომლობა. რაც შეეხება დანახარჯების მიხედვით კვლევების ჩატარების მეთოდებს, გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ევროპის რეგიონული პროგრამის კოორდინატორი ამბობს, რომ მეთოდები ამ შემთხვევაში განსხვავებულია. მარკეტინგული განცდილება მეზობელ რეგიონში, მსოფლიოში.
მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის კლასიფიკაციით დანახარჯები იყოფა მაგალითად საერთაშორისო და შიდა ტრანსპორტზე, დანახარჯები განთავსების საშუალებებზე, დანახარჯები კვებაზე, გართობაზე, სუვენირების შეძენაზე და ასე შემდეგ. გაროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ევროპის რეგიონული პროგრამის კოორდინატორის აზრით, სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული საერთაშორისო სპორტული და კულტურული პროექტების შეფასების მექანიზმის არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ანალიტიკას ეთერში მან პროექტ Check-in Georgia's შეფასების ეს ისაუბრა ამ თემაზე და აღნიშნა, რომ მსგავსი პროექტები ძირითადად განვითარებად ქვეყნებში ხორციელდება და მისი ეფექტიანობის უნივერსალური მოდელი არ არსებობს, მაგრამ არის სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილება, რომლის გაზიარებაც რა თქმა უნდა საქართველოსაც შეუძლია. წარმატებულად შეიძლება ჩაითვალოს სახელმწიფოს ფინანსური მონაწილეობით თუ თანამონაწილეობით ორგანიზებული საერთაშორისო სპორტული თუ კულტურული ღონისძიება. საუბარი გვაქვს საერთაშორისო ღონისძიებაზე, როდესაც 1 ამერიკულ დოლარს მოაქვს 10 ამერიკული დოლარი უცხოელი ტურისტისგან, პირდაპირი და არაპირდაპირი სახით. ახალ გენერალურ აუდიტორს ირაკლი მექვაბიშვილს არასწორად მიაჩნია, რომ პოლიტიკური პარტიების და მათ შემომწირულებზე ინფორმაცია აუდიტის სამსახურის მიერ გროვდება და ამუშავებს, თუმცა ამ მიმართულებით ცვლილებებს ის არ ჩქარობს. კლასიკურ მოდელში ალბათ ეს ფუნქცია არ უნდა იყოს აუდიტის სამსახურში, მაგრამ ამ ეტაპზე არ ვფიქრობ, რომ ამ კუთხით რაიმე ცვლილებებს განვახორციელებთ, ამბობს მექვაბიშვილი. გენერალური აუდიტორის პოსტზე წარდგენისას მან საკუთარი ხედვის შესახებ ისაუბრა. კლასიკურ მოდელში ალბათ ეს ფუნქცია არ უნდა იყოს აუდიტის სამსახურში, მაგრამ ამ ეტაპზე მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე ცვლილებებს ამ მიმართულებით განვახორციელებთ. აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების შესრულება შესაძლოა სავალდებულო გახდეს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს დღეისათვის შემთხვევათა 47%-ში ითვალისწინებენ. ახალი გენერალური აუდიტორი კი ამბობს და გამოთქვამს სურვილს, რომ ეს რიცხვი მომავალში გაიზარდოს და სწორედ ამიტომ პარლამენტთან გააქტიურებასაც აპირებს მუშაობისას. ირაკლი მექვაბიშვილის აზრით, აუდიტის სამსახურის დასკვნებისა და რეკომენდაციების შესრულება სავალდებულო უნდა იყოს, რაც თავის მხრივ უწყების უფრო ეფექტიან მუშაობას შეუწყობს ხელს. ცვლილებები არის ბუნებრივი პროცესი, არის კარგი პროცესი. გენერალურ აუდიტორს კანონით აქვს მინიჭებული უფლებამოსილება განახორციელოს ნებისმიერი სტრუქტურული საკადრო ცვლილებები, თუ ის ჩათვლის, რომ ესეთი აუცილებლობა არსებობს. კომპანია ნოვა წარმოების ხაზის გაფართოებას განაგრძობს. ბათუმში სულ ცოტა ხნის წინ გახსნილ საწარმო და სასაწყობო მეურნეობაში ამჯერად განსხვავებული ფორმის თაბაშირ მოყავოს პროფილების წარმოება დაიწყო. ევროპული სტანდარტის დაცვით წარმოებულ კიდევ ერთ ქართულ პროდუქციაზე ვნახოთ სიუჟეტი. კომპანია ნოვამ საკუთარ საწარმოო ხაზს კიდევ ერთი ახალი განსხვავებული ფორმის თაბაშირ მუყაოს პროფილები შემატა. 0.6 მმ-ის სისქის თაბაშირ მუყაოს პროფილებს მომხმარებელი ბაზარზე კლიშის სახით დატანილი ნოვას ლოგოთი განასხვავებს. ჩვენი კომპანია ნოვა უკვე დიდი ხანია აწარმოებს თაბაშირ მუყაოს პროფილებს 2011-12 წლიდან და ამ ხაზით საკმაოდ განვითარეთ ამ ბოლო 4-5 წლის განმავლობაში. გასულ წელს დავამატეთ ახალი საწარმო მოგეხსენებათ ბათუმში, ადლის ტერიტორიაზე და დავამატეთ პროფილების წარმოების ახალი ხაზები. ვაწარმოებთ როგორც თაბაშირ მოყავოს პროფილებს და აქსესუარებს, ასევე ვაწარმოებთ სამალერ კუთხოვანებს, კედლის სასწორებელ კუთხოვანებს და ასე შემდეგ. ევროპული სტანდარტებისა და ხარისხის დაცვით ნოვამ სულ ცოტა ხნის წინ მეტალოპლასტმასის კარფანჯრის პროფილების წარმოებაც დაიწყო, რომელსაც მომხმარებლებს სისქისა და ზომის მიხედვით სთავაზობს. ახალი წარმოების ხაზებით ჩვენ დავნერგეთ მეტალოპლასტმასის არმირების პროფილების წარმოება 20-მდე სახეობის და სულ ჯამში ვაწარმოებთ სადღაც 40-მდე სახეობის პროფილს, რომელიც არის სრულიად ევროპული ხარისხის. ბაზარზე მოთხოვნადი სისქეების მიხედვით შეგვიძლია 0.7 მმ-ის სისქიდან დაწყებული სადღაც 2 მმ-მდე სისქის პროფილი ვაწარმოებთ მეტალოპლასტმასის კარფანჯრების არმირებისთვის.
ეს დამოკიდებულია მომხმარებლის მოთხოვნებაზე, ვინ რა ხარისხის მეტალოპლასმასის სკაფანდრებს აწარმოებს. გასულ წელს ნოვამ პროფილისთვის საჭირო 4000 ტონამდე ნედლეული დახარჯა. მიმდინარე წელს კი ეს მაჩვენებელი უკვე 25%-ამდეა გაზრდილი. კომპანიაში აცხადებენ, რომ ქართველ მომხმარებელს ევროპული სტანდარტების დაცვით წარმოებული პროდუქციის მრავალფეროვნებით მომავალშიც გაანებივრებს. ნოვას წარმოებული პროფილების ექსპორტი იგეგმება მეზობელ ქვეყნებშიც. ამჯერად ჩვენ მომხმარებლებს თავაზობთ თაბაშირ მყავს პროფილების და აქსესუარების განახლებულ ფორმებს, რომლებიც ევროპული სტანდარტით იწარმოება, სისქეში და ზომებში შეზღუდული არ ვართ, თანამედროვე დანადგარებიდან გამომდინარე და კიდევ ერთი სასიამოვნო სიახლე, რაც ჩვენს მომხმარებლებს უკვე განსხვავებულ მომხმარებლებს წარმოადგენს, ესენი არიან მწარმოებლები. ეს გახლავთ მეტალოპლასმასის სკაფანდრის მწარმოებელი კომპანიები, რომლებიც ნედლეულს იმპორტის სახითაა წარმოებენ საქართველოში და ჩვენ მათ უკვე თავაზობთ პროფილებს, რომლებიც არმირებისთვის გამოიყენება ამ პროდუქციის სრულყოფისთვის. ამ დროისთვის კომპანია ნოვა ბათუმის ფილიალში 40-მდე დასახელების თუნუქის სხვადასხვა დანიშნულების პროდუქციას აწარმოებს. ანა, ეხლა ვალუტის დოლარიდან შოთას შობლიური რუბრიკა უნდა გადმოვიგო, რომ მოკლედ ჯერ გიორგის კამზე დავჯექი და ახლა შოთას წავართი ეს რუბრიკა, მაგრამ ჩემი მადამ გონი რაღაც კატასტროფულად იზრდება. დაუბრუნდეთ ვალუტას, დასავლეთის ბირჟები ჯერ არ გახსნილა და გასული კვირის ბოლო სავაჭრო დღე უნდა მიმოვიხილოთ, ამიტომ დოლარი იენის მიმართ გაიაფთა პარასკევს, ამით მორჩა იენის მიმართ დოლარის 5 დღიანი მარში. ხუთშაბათისთვის 1 დოლარის ფასი 113 იენს აღწევდა, ახლა კი 112 შეგახსენებთ, რომ იენმა დაახლოებით 2 კვირის წინ მომძლავრება დაიწყო დოლარის მიმართ, მას შემდეგ რაც ჩრდილოეთ კორეამ წყნარ ზღვაში ბომბი გამოსცადა. ამას მცირე ესკალაცია მოჰყვა, ვინაიდან ტრამპმა ჩრდილოეთ კორეის განადგურებაც კი ახსენა, თუ კი ამერიკას ან მის მოკავშირეებს ეს ქვეყანა საფრთხე შეუქმნიდა. ასეთი გეოპოლიტიკური ძვრების დროს ინვესტორები ეგრეთ წოდებულ თავშესაფარ ვალუტებში აბანდებენ ფულს, როგორიცაა შვეიცარიული ფრანკი ან იაპონური იენი. და იენის ზრდაც მაშინ სწორედ ამ მიზეზით იყო განპირობებული. გასულ კვირას კი დაძაბულობამ განმუხტა დაიწყო და დოლარმა იენთან პოზიციები დაიბრუნა. ხუთშაბათის ჩათვლით დოლარი იენისთვის ცვირდებოდა, ასე იყო ხუთშაბათსაც დოლარმა იენის მიმართ ივლისის შემდეგ უმაღლეს ნიშნულს ამ დღეს მიაღწია. ამას ხელი შეუწყო იაპონიის ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილებამაც მონეტარული პოლიტიკა უცვლელი დაეტოვებინა და ამერიკის ფედერალური ბანკის განცხადებამაც, რომელიც 4 შაბათს გაკეთდა, რომ დეკემბრისთვის რეფინანსირების განაკვეთი გაიზრდებოდა, რაც ინვესტორებმა დოლარის გაძვირების სიგნალად აღიქვეს. რაც შეეხება დოლარის მთავარ მეტოქეს, ევროს მისი ფასი $1 და 19.9 ცენტია. პარასკევს რაღაც მომენტში ფასი $1-სა და 20 ცენტსაც გადასცა, თუმცა შემდეგ 9 ცენტით ისევ გაიაფთა დღის დასასრულისთვის. ბრიტანული გირვანქა სტერლინგის ვალუტილობა დიდი არ ყოფილა. ინვესტორები ელოდნენ პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის გამოსვლას, სათა გაეშიფრათ და ეტინასწარმეტყველებინათ ბრეგზიტის პროცესების განვითარების სცენარი. მეიმ თანამემამულეებს შესთავაზა ორთვიანი ტრანზაქციის პერიოდი ევროკავშირის დატოვების შემდეგ, რომლის დროსაც ბრიტანეთი ევროპის ერთიან ბაზარზე ძველი პირობებით დარჩება. ამ მოლოდინის დროს გირვანქა სტერლინგის ფასი მცირედით შემცირდა და დღეისთვის იგი $1.35 ღირს. მიმდინარე კვირაში ინვესტორები დაელოდებიან ფედერალური სარეზერვო ბანკის ხელმძღვანელის ჯენეტ იელენის გამოსვლას, რომელიც რეფინანსირების განაკვეთზე უნდა ისაუბროს. მიმდინარე კვირაში ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის მარიო დრაგისაც ექნება მოხსენება და ეს იქნება სიგნალების მთავარი წყარო ინვესტორებისთვის. ასევე ამ კვირაში საჯარო რემარკებს გააკეთებენ ბრიტანეთის, კანადისა და იაპონიის ცენტრალური ბანკები და კვირის განმავლობაში ჩვენ ამ ამბებს მოგიყვებით, რა თქმა უნდა და მოგახსენებთ, რათა თქვენი ფულადი აქტივები ხელსაყრელ ვალუტაში დაიცვათ. ვალუტის შემდეგ გადავიდეთ კრიპტოვალუტებზეც, რომელიც ასევე ტრადიციული თემაა შოთასთვის. მართალია ვიკენდზე კრიპტოვალუტებით გამალებული ვაჭრობა არ შეიმჩნევა, თუმცა ბიტკოინისთვის მაინც ღირს ყურადღების მიქცევა. ამ კრიპტოვალუტას სახარბიელო დრო ნამდვილად არ უდგას. ჩინეთში გადამცველებისა და ICO-ს აკრძალვით თავარი კრიპტოვალუტა არ ჩამოქცეულა, თუმცა მისი ფასი ვეღარ დაბრუნდა $4,000 ნიშნულზე და გასულ ვიკენდზე ქვევითაც მიცოცავდა. თანაც სავაჭრო მოცულობას გასული 24 საათის განმავლობაში 1 მილიარდისთვის არ მიუღწევია, ეს კი არასოდესაა კარგის ნიშანი. ახლა ბიტკოინი $3,700 ღირს, სავაჭრო მოცულობის შემცირება, ფასის შემცირებასთან ერთად მიმდინარე კვირაში პესიმისტურად განწყობას ქმნიდა ინვესტორებისთვის. საინტერესო იქნება იმის ნახვა, საით განვითარდება ფასი მომდევნო რამდენიმე დღეში, შესაძლოა მან $4,000 ნიშნულს
კვლავ მიაღწიოს, თუმცა ასევე შეიძლება ქვემოთაც წამოვიდეს. ჰორიზონტზე არ ჩანს ნიუსები, რომელიც ტრენდზე იმოქმედებდა და საკუთარ თავში დარწმუნებულობაც არაა. შესაბამისად, ინვესტორთა მხრიდან ჯერჯერობით მერყევი პოზიციები ჩანს. სიჩუმის დროს კი სპეკულაციისა და манипуляციისთვის საკმაოდ სივრცე რჩება. რაც შეეხება ეთერიუმს, იგი ახლოა პარასკევის ფასთან და $287 ღირს, ბიტკოინ ქეშის ფასი კი $426-მდე ჩამოვიდა. ახლა ვალუტიდან უნდა დავბრუნდეთ ჩვენ სტუდიაში და ასევე არანაკლებ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. გასული კვირიდან ფინანსური გამჭვირვალობის ზრდის მიზნით კერძო სექტორისთვის ანგარიშგების წარდგენის ვალდებულება ამოქმედდა. წესის მიხედვით ანგარიშგების წარდგენის პროცესი მოიცავს სუბიექტის შესახებ ზოგადი ინფორმაციის ასახვას, ფინანსური ანგარიშგების ფორმების ელექტრონულად შევსებასა და ანგარიშგებისა და აუდიტორული დასკვნის ატვირთვას. რამდენად ამარტივეს სუბიექტისთვის განახლებული სისტემა პროცესს და გამჭვირვალობის ხარისხი რის ხარჯზე იზრდება, ამას ჩვენ დეტალურად მივიღოთ ჩვენ სტუმართან ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის უფროსთან იური დოლიძესთან ერთად, რომელსაც მე კიდევ ერთხელ მივესალმები და პრინციპში ჩემი პირველი კითხვაც ეს იქნება, რა ეს ახალი ანგარიშგების აღდგენა რამდენად შეუწყობს ხელს ერთის მხრივ გამჭვირვალობას და მეორეს მხრივ სიმარტივეს ამ პროცესის და რამდენად ხელშესაწყობი იქნება ეს უშუალოდ ბიზნესებისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა ყველას. მოგესალმებით. სისტემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის პირველად, რაც პირველად კეთდება საქართველოში. გამოწვეულია ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისი ვალდებულებებიდან და მთლიანად შეესაბამება იმ სულისკვეთებას, რომელიც ევროპაში, დასავლეთ ევროპაში და შემდეგ უკვე აღმოსავლეთ ევროპაში 70-იანი წლებიდან არის დამკვიდრებული. ჩვენთან დაგვიანდა ძალიან. ასოცირების ხელშეკრულებაზე თუმცა შეიძლება და მანამდე პრაქტიკის გაზიარება, რომელსაც ევროპაში პრინციპში არ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს გონე. ეს გულისხმობს პორტალის შექმნას, რომელსაც ორი ძირითადი ვებგვერდი ექნება. ვებგვერდი, რომელზეც მოხდება ინფორმაციის ატვირთვა, როგორც თქვენ ძალიან ზუსტად აღწერეთ, სადაც მოხდება ციფრული ინფორმაციის შეტანა გარკვეული ფორმატით, ფინანსური ანგარიშგების ძირითადი ფორმატით, ესე ვიტყოდი, აგრეთვე სრული ფინანსური ანგარიშგების, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებით იქნება მომზადებული და აუდიტორის დასტური, აუდიტორული მოსაზრება ამ ანგარიშგების სისწორეზე. ეს იქნება, ასე ვთქვათ, ატვირთული 1 ოქტომბრამდე ჩვენი კანონით ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგების და აუდიტის შესახებ კანონით არის გათვალისწინებული ვადა, ან დაუყოვნებლივ, როგორც კი იქნება ხელმისაწვდომი. ეს დაუმატებს კომპანიებს სამუშაოებს ბუდჯეტში, რომ ანუ ეტაპობრივად მინდა რაღაცები დავაზუსტოთ, ანუ იქნება თუ არა ეს ბუღალტრებისათვის დამატებითი სამუშაო, ანუ მოუწევთ თუ არა დამატებითი ხარჯის გაწევა იგივე და სხვა კადრის მოძიებაზე თუ პირიქით რეალურად გაუმარტივებს მათ საქმეს, რომელიც ვთქვათ ფურცლების აკეთიკით ტარებით შეიძლება. მოკლედ იწუწუნებენ თუ არა ბუღალტრები თავიანთ უფროსებთან ამის. მესმის, მოდით მაშინ ძირითად მიზანზე ვილაპარაკოთ რეფორმების. ძირითადი მიზანი არის სანდო ანგარიშგების მომზადება საწარმოის მიერ. სანდო ანგარიშგება არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი არა მხოლოდ საწარმოს შიდა მომხმარებლებისთვის, ეს იქნებიან აქციონერები, მფლობელები თუ მენეჯმენტი, ვინაიდან ზუსტად ფინანსური ანგარიშგება იძლევა საშუალებას საწარმოს შედეგების შეფასების, მის გამოყენების, ფინანსური მდგომარეობის ანალიზის ასევე ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანია ბანკებისთვის, ვინაიდან გაუმარტივდეთ შესაბამის რესურსებზე წვდომას, ეს რესურსებზე წვდომა საწარმოებს. ეს მნიშვნელოვანია გარე ინვესტორებისთვის, რომელთაც აქვთ სურვილი შესაბამის ინვესტიციები გააკეთონ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს სტატისტიკური ანალიზის, რათა გარკვეული მიმართულებებით წარიმართოს ეს ანალიზი და სწორი მაკროეკონომიკური გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. ასე რომ მე არ დავიყვანდი ამ მოცანას იქამდე, რომ გაუმარტივებს თუ არა ეს ბუღალტერის ცხოვრება. ეს ერთ-ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი ასევე მიუხედავად იმისა, რომ იმედი მაქვს არც ერთ სერიოზულ კომპანიაში აღარ არის პრაქტიკა ეგრეთ წოდებული შავი ბუღალტერიის, ანუ რეალურად გაყალბება ეს მონაცემების კიდევ უფრო ალბათობას უფრო ამცირებს სავარაუდოდ სისტემა, რომელიც ამ ეტაპიდან უკვე ამოქმედებული. ანუ რის გადაზღვევას აკეთებს ეს ახალი სისტემა, რა პლუსები აქვს გარდა ხელმისაწვდომობისა, რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. გადაზღვევა
ალბათ კარგი ტერმინია, ზუსტად რომ აი ამ სტანდარტებით, საერთაშორისო სტანდარტებით მომზადებული ფინანსური ანგარიშგებას აქვს ესეთი მახასიათებელი, რომელიც მთელ მსოფლიოში აღიარებული, რომ ის სწორედ და სამართლია წარადგენს ფინანსურ მდგომარეობას. შეიძლება არ იყოს არც თაღლითობის ფაქტები, არ იყოს არც გაყალბების ცდელობა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ყველა ოპერაციას, ყველა ეკონომიკურ მოვლენას ზუსტი შეფასება ჭირდება, ეს შესაბამის შედეგს ასახავს ფინანსურ ანგარიშგებაში და თუ ეს მოვლენა არ იქნება სწორედ ინტერპრეტირებული, ფინანსური ანგარიშგება იქნება დამახინჯებული, აღქმა იქნება არასწორი ეკონომიკური გადაწყვეტილების წინაპირობა გახდება. რას ნიშნავს ეს დაახლოებით? რამდენიმე მაგალითს მოვიყვანოთ. აქტივები არის გადაფასებული, ჭარბად შეფასებული და აქციონერებს შეიძლება თქვათ კონდეთ უფრო ოპტიმისტური სურათი, ვიდრე ეს რეალობაშია, გადაწყვიტონ სახსრების განაწილება, მაშინ როცა ამის გაკეთება კატეგორიულად დაუშვებელია საწარმოს შემდგომი ფუნქციონირებისთვის. არასწორი გადაწყვეტილება იქნება ამ შემთხვევაში განაწილება და საწარმო შეიძლება დადგეს გაკოტრების რეჟიმში. აი ესეთ ფაქტორებს უკავშირდება, ესეთ ესე ვთქვათ მნიშვნელოვან საკითხებს უკავშირდება სწორი ფინანსური ანგარიშგების არსებობა. თქვენ ახსენეთ ეტაპობრივი ინფორმაციის მიწოდებაც ასევე იმ ვებგვერდზე, რომელიც ამუშავდება. ეს სავალდებულო ნაწილი არის თუ რაღაცა კვარტალურად მოხდება თუ კომპანიებზე იქნება დამოკიდებული გასაგებია რომ 1 ოქტომბერი იქნება ის დრო, როდესაც ყველა აბარებს ანგარიშს, მაგრამ ეტაპობრივი განთავსება და განახლება ხო, ეტაპობრივი განახლება რამდენად იქნება სავალდებულო ყველასთვის. მაგალითად და რამდენად მე მაინც მივდივარ თავად კომპანიების პრობლემებზე, იმიტომ რომ ბიზნესისათვის შესაძლოა ანუ გლობალურ ჭრილში რეფორმა ბევრს პლუსი ძლევდეს, მაგრამ მცირე ბიზნესებისათვის განსაკუთრებით ასეთი დეტალები ზოგჯერ გადამწყვეტი ხდება ხოლმე, თუ მათ ერთი დამატებითი კადრისთვის ხელფასის გადახდა უხდებათ. ანუ რამდენად განსხვავებული იქნება დიდი კომპანიებისთვის და პატარა კომპანიებისათვის ამ ახალ ადმინისტრირების ნაწილში ჩართვა? მოგახსენებთ, ჩვენი კანონმდებლობით, ისევე როგორც შესაბამის ევროდირექტივებშია გაწერილი, ყველა კომპანია, ყველა საწარმო არის პირობითად დაყოფილი 4 ზომით კატეგორიად. პირველი არის ყველაზე მსხვილი ზომით კატეგორია, მეოთხე არის ყველაზე მცირე. ევროპაში ამას ქვია მსხვილი და მიკრო, მათ შორის არის საშუალო და მცირე. არის 3 პარამეტრი, რომლითაც არის ამ კრიტერიუმები, უпростоეთ ამ ზომითი კატეგორიის დადგენის საშუალება, ეს არის ბრუნვა, ამწლიური შემოსავალი, საშუალო დასაქმებულთა რიცხვი და აქტივების ჯამური რაოდენობა. მარტო ყველაზე მსხვილი და ყველაზე მცირე კატეგორიაზე გეტყვით 100 მილიონ ლარზე მეტი ბრუნვა, ვისაც აქვს 250 თანამშრომელი, ვისაც აყავს და 150 მილიონ ლარზე მეტი აქტივი, ეს არის პირველი კატეგორიის საწარმოები. 2 მილიონ ლარზე ნაკლები ბრუნვა, 10 დასაქმებულ ადამიანზე ნაკლები თანამშრომელი და მილიონ ლარზე ნაკლები აქტივები, ეს არის მეოთხე კატეგორიის. მეოთხე კატეგორია არ შედის. ხო, ჩვენი კანონმდებლობით გათვალისწინებულია 4, ესე იგი, შემდეგი რიგითობა, ესე იგი, წელს წარადგენენ მხოლოდ ის კომპანიები, რომელთაც აქამდეც ევალებოდათ აუდიტის ჩატარება და აქ მინდა ავახსენო კიდე ხარისხობრივი კატეგორია საზოგადოებრივი დაინტერესების პირის. ამ შემთხვევაში ესენი არიან ბანკები, სადაზღვევო კომპანიები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, კომპანიები, რომელთა ფასიან-ქაღალდების ბირჟაზე ივაჭრება და ზოგიერთი სხვა კომპანია, რომელიც ფასიან-ქაღალდებთან არის ასოცირებული. აი წელს ამ კომპანიებს უწევთ პირველად ანგარიშგების წარდგენა. მომავალი წელს 18 წლის 1 ოქტომბრამდე 17 წლის ფინანსურ ანგარიშგებას და მმართველობით ანგარიშგებას წარადგენენ პირველი და მეორე კატეგორიის საწარმოები, ხოლო 18 წლის ანგარიშგებას 19 წლის 1 ოქტომბრამდე მესამე და მეოთხე კატეგორიის საწარმოები. აქედან მინდა გითხრათ, რომ მსხვილი საწარმოებისთვის გათვალისწინებულია საერთაშორისო სტანდარტები ფინანსური ანგარიშგების, რომელიც მათთვის არ არის სიახლე და უმეტესობას ეს დანერგილი აქვს, ამიტომ არაფერი აქ ახალი არ იქნება, გარდა იმისა, რომ ზოგიერთს უმცირესობას, მაგრამ აუდიტის
ჩატარის პრაქტიკა არ აქვს და მოუწევთ აუდიტის ჩატარებაც. რაც ეხება მესამე და ყველაზე უფრო კომპანიების დაქირავება იმისთვის რომ აუდიტი განახორციელონ? ხო, აი მესამე და მეოთხე კატეგორიის საწარმოებისთვის აუდიტი სავალდებულო არ არის და მეოთხე კატეგორიისთვის სამსახურს გამიზნული აქვს ძალიან გამარტივებული სახის სტანდარტების შექმნა. შესაბამისად, აქ ნამდვილად არ იქნება დამატებითი რესურსების მოწვევაზე, უბრალოდ იქნება ამ ინფორმაციის სტანდარტიზაციაზე საუბარი, ისევ და ისევ მარტივი გასაგების სახით. ჩვენ ამაზე დავიწყეთ უკვე მუშაობა, ველოდებით დონორი ორგანიზაციების დახმარებას და ამავე დროს კონსულტაციები დაწყებული აქვს ბანკებთან, იმიტომ რომ ამ კატეგორიის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების გარდა შიდა მოხმარებისა ძირითადი მომხმარებლები არიან ბანკები და გვინდა რომ ეს ანგარიშგება მათთვისაც მისაღები იყოს, რაც ესე იგი ორმხრივად სასარგებლო იქნება საწარმოებისთვისაც და საბანკო სექტორისთვის. ბოლო ნაწილში მინდა ვისაუბროთ იმ ვალდებულებით ნაწილზე, რომლის დარღვევის შემთხვევაშიც ამ კომპანიებისათვის გარკვეული პრინციპში რეკომენდაციები, გაფრთხილებები, ჯარიმები ან სხვა ტიპის სანქციები იქნება გათვალისწინებული. რამდენად არის 100%-ით სავალდებულო ამ ახალ ეტაპში ჩართვა კომპანიებისათვის და სად უნდა მიიღონ მათ დამატებითი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათ აქვთ ეს ვალდებულება თუ თქვენ უზრუნველყავით ყოველს ინფორმირება, ვინც დარეგისტრირებული იყო როგორც საწარმო. ბატონო, ჩვენ ეტაპობრივად უზრუნველყოფთ ინფორმირებას იმ სამიზნე აუდიტორების, იმ საწარმოებს, რომელთაც უწევთ ანგარიშგების ვალდებულება. უკვე გავაფრთხილეთ შესაბამისად ის საწარმოები, რომელთაც წელს მოუწევთ პირველად, ჩავატარეთ კიდევაც პრეზენტაცია, გვაქვს დაგეგმილი შესაბამისი ტრეინინგები უკვე ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო სტანდარტებში მცირე და საშუალო საწარმოებს, რომელიც წელს გაიმართება და მომავალ წელს უფრო დეტალური მოდულები იქნება. ამ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, მივაწვდით ყველა საწარმოს და როგორც კი იქნება დამატებით ეს გამარტივებული სტანდარტი, ისიც მიეწოდება, რა თქმა უნდა, მომხმარებლებს, თუმცა ის იქნება იმდენად მარტივი, რომ ჩვენ ვფიქრობთ, შეიძლება გარკვეული, ასე ვთქვათ, ელექტრონული სწავლების სახითაც მიეწოდოს და იყოს საკმარისი. აი, იმდენად მარტივს ვფიქრობთ, ესეთი ჩანაფიქრი გვაქვს. ამას მეორე ნაწილიც არის საინტერესო, ჯარიმები ამ შემთხვევაში, ან რაღაც გარკვეული ტიპის სანქციები რა მოგეხსენებათ, ჩვენ სიმართლე გითხრათ, ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი და ჯერა რომ ეს არის ესე იგი დადებითი რეფორმა, ყველასთვის სასარგებლო რეფორმა, ყველასთვის საინტერესო რეფორმა, იმიტომ ძალიან საინტერესო ინფორმაციას იძლევა ეს მონაცემები. ჯარიმები კანონით არის განსხვავებული და მინდა გითხრათ, საკმაოდ ზომიერია, 500 ლარიდან 10000 ლარამდე არის ჯარიმა განმავლობაზე და რაც ეხება დამატებით ინფორმაციას, უბრალოდ სრულ ინფორმაციას ჩვენი რეფორმის, ჩვენი წესების და პროცედურების შესახებ დევს ჩვენს საიტზე saras.gov.g ეს არის ჩვენი სამსახურის ანგარიში და ძალიან მალე ჩვენ გავხსნით აი ამ საჯარო წვდომის პორტალს, რომელიც მისამართი იქნება report.g. აქაც იქნება შესაძლებელი ინფორმაციის ნახვა და ამავე დროს იმ ანგარიშგებების დათვალიერება და ანალიზი, რომელსაც წარადგენენ საწარმოები. დიდი მადლობა. წარმატება ვუსურვოთ ყველა იმ კომპანიას და ყველა იმ საწარმოს, რომელიც ამ ახალ ეტაპზე გადაიზრუნდა. ისე ჯამში შეიცვლება კიდევ უფრო მეტად გამჭვირვალე გახდება ანგარიშგებების ეს ნაწილი. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით საქმიანი დილის სტუმარი იური დოლიძე, ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის უფროს მასპინძლობდით საქმიან დილაში. ახლა წინ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი გველოდება, გადავხედოთ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზსაც, როგორი იქნება ეს სამუშაო კვირა დასაწყისში და სექტემბრის ბოლო, რა თქმა უნდა. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით სტუმრებთან და ახალ თემებთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ორშაბათის ტრადიციით ელენე ჩუმახიძის რუბრიკის დროა. დღევანდელ ეთერში იუსტიციის სამინისტროს ყოფილ თანამშრომლებთან ანი სუბელიანთან, თამას ახობაძესთან და საიას იურისტთან შორენა ლოლაძესთან ერთად ერთ კონკრეტულ საქმეზე იქნება საუბარი. ხმაურიან საქმეზე, რომლის პრობლემურობაც ზოგად ჭრილში არაერთხელ გამხდარა, მათ შორის ჩვენი ეთერების დისკუსიის თემა. დილა მშვიდობის. თბილისის უზენაესმა სასამართლომ იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრის საკასაციო საჩივარი დაუშვებლად ცნო. სამინისტრომ სამივე შიდა ინსტანცია ამოწურა, რაც იმას ნიშნავს, რომ უახლოეს მომავალში გათავისუფლებული თანამშრომლების ანა სუბელიანისა და თამაზ ახობაძის სამსახურში აღდგენა მოუწევს. უწყებას გათავისუფლებული თანამშრომლების სამსახურში აღდგენასთან ერთად მათთვის განაცდური სრული ანაზღაურებაც დაევალა, რაც თითქმის 4 წლის ხელფას გულისხმობს. სუბელიანისა და ახობაძის ინტერესებს სასამართლოში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავდა. ახლა უფრო დეტალურად ამ ერთობ მნიშვნელოვანი და მართლაც რომ ისტორიული სასამართლო დავის შესახებ თავად ანი სუბელიანი, თამაზ ახობაძე და შორენა ლოლაძე გვესაუბრებიან. დილა მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ესე რომ ვთქვათ, შეძელით მოსვლა ძალიან მნიშვნელოვან და მართლაც რომ პრეცედენტულ დავაზე სასაუბროთ და მე პირადად ინტერესი მკლავს, როგორ მიმდინარეობდა, რა პროცესები გაიარეთ ამ 4 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ საუბარში აღნიშნეთ თქვენთან სანამ ეთერში შემოვიდოდით, რომ 4 წელი არ არის პატარა დრო და ნამდვილად ძალიან დიდი მოთმინება ჭირდება და ნამდვილად ზაობა იმისა, რომ სიმართლე დაამტკიცვა. როგორ გაიარეთ ეს 4 წელი და რა გამოძრავებდათ, რომ მიზნამდე მისულიყავით? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ მედიაც ესე ინტერესდება ამ თემით, იმიტომ რომ ჩემთვისაც და თამაზისთვისაც მართლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ამ ბრძოლაში იყო ის, რომ დაგვემტკიცებინა სხვა საჯარო მოხელებისთვის, რომ არ არიან ვალდებულები შეასრულონ უკანონო დავალებები, არ არიან ვალდებულები ჩაიგუბონ პრიშში წყალი, ყოველთვის უნდა ამოიღონ ხმა, იმოქმედონ ისე როგორც თვითონ თვლიან საჭიროდ და რაც შეესაბამება კანონს და მათ სამუშაო აღწერილობას თუ სხვა და სხვა და თუ კი ამის მიუხედავად თქვათ მათ მოუწევთ სამსახურის უბრალოდ აქედან გამომდინარე თუ მათ მოუწევთ სამსახურის დატოვება, ესეც არ გააკეთონ თავისინებით, ანუ ჩააგდონ ისეთ მდგომარეობაში ეს უწყებები, რომ თავად მათ გაათავისუფლონ ეს ადამიანები და იბრძოლონ. ჩვენ სწორედ ასე მოვიქეცით და ამ ბრძოლას აღმოჩნდა, რომ ნამდვილად ჰქონდა აზრი და ჩვენ მივახციეთ ჩვენსას. ანუ ჩვენ ერთის მხრივ აღვადგინეთ სამართლიანობა, აღვიდგინეთ ის ზიანი, რაც მოგვაყენა კონკრეტულმა უწყებამ და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონია, რომ მივეცით კარგი მაგალითი სხვა ადამიანებს. ნამდვილად ძალიან კარგი მაგალითია და ამ მაგალითზე ახლა მინდა რომ თამასაც ვესაუბრო რამდენიმე სიტყვით. თამაზ, საქართველოში ზოგადად მოგეხსენებათ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც, რომ შრომითი დავების განხილვის პრაქტიკა საკმაოდ მწირია ჩვენთან და ეს პირადად ჩემი სუბიექტური აზრიც არის, რომ ისევ და ისევ ადამიანების დასაქმებულების პასიურობისგან გამომდინარეობს. ვფიქრობ, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ ქვეყანაში დამკვიდრდა ესეთი პრაქტიკა, რომ რაღაცნაირად უხერხულია, ვთქვათ, უჩივლო სასამართლოში შენს დამსაქმებელს, ან თუნდაც იბრძოლო ბოლომდე შენი უფლებების დასაცავად უშუალოდ შრომით უფლებებს, რაც შეეხება. თქვენ რა გამოძრავებდათ, აი რამ გაგაძლებინათ ეს 4 წელი, რომ სადღაც მაინც სიმართლის მარცვალი გეპოვნათ, ესე რომ ვთქვათ და მე პირადად ჩემ მაგალითზე შემიძლია ვთქვა და ბიზნეს მედია საქართველოს მაგალითზე, რომ ჩვენც გვაქვს შეპესე სტუდია მაესტროსთან შრომითი დავა და ჩვენც დღემდე ველოდებით სამართლის აღდგენას, ესე რომ ვთქვა და მე ძალიან კარგად მესმის ახლა თქვენი თუ თქვენ რა გზა გაიარეთ და როგორ გსურდათ, რომ თქვენი სიმართლე დაგემტკიცებინათ და მე ვისურვებდი, რომ ჩვენც ქონოდეს თქვენი, ესე რომ ვთქვათ, ეს мотиваცია და შემართება, მაგრამ ახლა უშუალოდ თქვენს მაგალითზე რომ გითხრათ, თქვენთვის რა იყო ეს 4 წელი? პირველ რიგში მეც მადლობას გადავხდი TV პირველს, რომ დაინტერესდა ამ საქმით. რაც შეეხება ჩვენს мотиваციას, ანამაც აღწინა, რომ ეს არ იყო მარტო ჩვენი საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი უფლებები აღდგა და ასე შემდეგ. თუმცა ეს იყო ჩვენთვის სამაგალითო საქმე, სხვებისთვისაც, რომ იბრძოლეთ ყოველთვის თქვენი უფლებებისთვის, განსაკუთრებით საჯარო მოხელებისთვის. რაც შეეხება ჩვენს мотиваციას, კიდევ ეს არ არის მარტო ტექნიკურად სამსახურის დაკარგვა ჩვენთვის. ჩემთვის ანისთვის ეს სამსახური იყო ძალიან ბევრი რამ. ჩვენ დავიწყეთ ნულიდან ამ
სამსახურის მშენებლობა. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი დამაარსებლები ამ სიტის. დღეს რაც კეთება ამ სამსახურში არის ჩვენი დატოვებული აგენდები, გეგმები, რომელიც ხორციელდება. ამიტომ ეს არ იყო მარტო ერთი რიგითი სამსახურის დაკარგვა ჩვენთვის, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ემოციური. აქედან გამომდინარე, ჩვენ თავიდანვე ძალიან მოტივირებული ვიყავით, რომ აგვედგინა სამართლიანობა და დაგვიმტკიცებია ის, რომ ჩვენ ნამდვილად პროფესიონალები ვიყავით. ეს იყო ერთ-ერთი მიზანი. ჩვენ გამოშვებას ახდა გარდა იმისა, რომ რეორგანიზაციით გამოგვიშვეს და ეს იყო რაღაც ტექნიკური საშუალება გამოშვების. ახდა ისეთი ფაქტები, რომ აი გვეუბნებოდნენ თქვენ გაგიშვით, იმიტომ რომ არაპროფესიონალები ხართ. ჩვენ გვინდა დაგვიმტკიცებია, რომ ჩვენ ნამდვილად პროფესიონალები ვართ, ნამდვილად ძლიერი სპეციალისტები ვართ ამ სფეროში და ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში გარდა იმისა, სასამართლოში დავავდით, ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ, კონკრეტულად იმ სფეროში, რაშიც მუშაობდით სისტემაში. სისტემის გარედან. თავად მიზეზზე თვითონ გათავისუფლების საკმაოდ საინტერესო მიზეზი აქვს ამასაც, როგორც თქვენ აცხადებდით. ამას აუცილებლად დაუბრუნდებით, უბრალოდ სამართლებრივ დეტალებზე ახლა შორენასთან მინდა გადავინაცვლო და უშუალოდ შორენა მოგვიყვება, ესე რომ ვთქვათ, როგორ მიმდინარეობდა ამ წლების განმავლობაში თითოეულ ინსტანციაში საქმის წარმოება და თქვენ რა გქონდათ ხელთ, ესე რომ ვთქვათ, აი რა არგუმენტებით წარსდექით სასამართლოში. კი ბატონო, მეც მოგესალმებით ასევე. პირველ რიგში თქვენც ნაწილობრივ აღნიშნეთ და უბრალოდ მაყურებელმა რომ გაიგოს, რაზე იყო დავა საბოლოო ჯამში ვიტყვი, რომ ჩვენ ვითხოვდით გათავისუფლების ბრძანებების ბათილაცნობას, ასევე ვითხოვდით სამსახურში აღდგენას და იძულებითი ხანასტურის ანაზღაურებას. საქმეში არის ბევრი ისეთი მტკიცებულება, რაც ადასტურებს იმ გარემოებას, რომ მოსემულ შემთხვევაში რეორგანიზაცია იყო მხოლოდ ფორმალური საფუძველი გათავისუფლების და ასე რომ ვთქვათ, მარტივად მოშორების დასაქმებულების, იმიტომ რომ ეს იყო მართალ ჩატარდა რეორგანიზაცია დაწესებულებაში ორჯერ, ერთი წლის განმავლობაში, სწორედ რამდენიმე თვის განმავლობაში, ძალიან მოკლე პერიოდში, თუმცა ჩვენ გვქონდა არაერთი მტკიცებულება, რაც მეტყველებდა იმაზე, რომ ამ დაწესებულებაში არათუ შემცირდა სამუშაო კადრები, არამედ ერთიორად გაიზარდა სამუშაო პოზიციები და ასევე გაიზარდა მნიშვნელოვანი მონაცემულების ბიუჯეტი. მოქმედი კანონმდებლობით რეორგანიზაცია მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება იყოს გათავისუფლების სამართლებრივი საფუძველი, თუ მას თან სდევს სტატების შემცირება. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ იგივე პოლიტიკურ ელფერს, რაც ამ საქმეს მეტნაკლებად სდევდა მთელი პროცესის განმავლობაში და ასე შემდეგ, ნუ სხვა დეტალებიც არაერთი იყო, რაც მნიშვნელოვანი იყო ამ საქმეში. მხოლოდ რეორგანიზაციის საფუძველზეც რომ ვიმსჯელოთ, ეს იყო ისეთი რეორგანიზაცია, რომელსაც არ სდევდა რანაირად სტატების შემცირება. ასევე იყო საინტერესო ის, როცა ჩვენ დავიწყოთ სასამართლოში დავა, ანუ მას შემდგომ რაც უკვე ჩაბარდათ დასაქმებულებს ოფიციალურად გათავისუფლების ბრძანება, ჩატარდა მეორე რეორგანიზაცია და აი ამ მეორე რეორგანიზაციის ფარგლებში მხოლოდ შეიცვალა ის სტრუქტურული ერთეულები, რომელზეც ვითხოვდით ჩვენ აღდგენას, ანუ ისინი გაერთიანდა. პრაქტიკულად ჩვენ მეტნაკლებად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნაბიჯით შეეცადა დამსაქმებელი, რომ შემდგომში ხელი შეეშალა გაწყვეტილების აღსრულებაში, თუ ჩვენ დავას მოვიგებდით, მაგრამ ამის შემდგომ ჩვენ მოგვიწია მოთხოვნის დაზუსტება და უკვე მივსადაგეთ უკვე ტოლფასი პოზიციებს ჩვენი მოთხოვნა. საბოლოო ჯამში სასამართლომ ჩათვალა, რომ გათავისუფლება იყო უკანონო, ასევე მიიჩნია, რომ ჩვენს მიერ მოთხოვნილი თანამდებობები იყო იმ პოზიციების ტოლფასი, რომლებიდანაც გათავისუფლდნენ მოსარჩელები ამ შემთხვევაში, ანუ ანა და თამაზი. შესაბამისად, დადასტურდა ის გარემოება, რომ რეორგანიზაცია არ იყო რეალური საფუძველი. მე თვითონ მაინტერესებს, სანამ დავასრულებთ, აუცილებლად მინდა კითხოთ იმ პოლიტიკურ ელფერზე და სარჩულზე, რასაც თქვენ და თამაზი ამბობდით, რომ ქონდა აღნიშნულ საქმეს. აი რა გაძლევდათ ამის, ესე რომ ვთქვათ, უფლებას, რომ ეს გითქვათ და რა იყო ესე რომ ვთქვათ, რაში იყო საქმე, რატომ თვლით, რომ რეალურად ეს საქმე იყო პოლიტიკური ნიშნით, ვთქვათ, ძალიან კონკრეტული ფაქტები შემიძლია გიამბოთ, რომელიც დაადასტურეს მოწმეებმა, რომლებიც უშუალოდ მე დავკითხე სასამართლოს ხდომებზე და ეს ის მოწმეები იყვნენ, რომლებიც იმ ეტაპზე ჯერ კიდევ მუშაობდნენ იუსტიციის სამინისტროში, ან კონკრეტულად ამ დანაშაულის პრევენციის ცენტრში. შესაბამისად, ხვდებით ალბათ მათთვის რამდენად არაკომფორტული იყო, რომ ვთქვათ, მინისტრის შესახებ ესეთი თქვა არც ისე სასიამოვნო ფაქტები გაიჟღერებინათ სასამართლოს წინაშე, მაგრამ მათ მოუწიათ ამ ფაქტების დადასტურება. ერთ-ერთი თქვა ბოლო ეტაპი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, რითიც ნამდვილად შეგვიძლია თქვა, რომ ჩვენ გათავისუფლება სწორედ უშუალოდ მინისტრის გადაწყვეტილება იყო და მოიცავდა პოლიტიკურ საფუძველს, იყო ის, რომ ბოლოს, როდესაც ჩვენი ცენტრის ხელმძღვანელი გათავისუფლდა ჩვენი აზრით
სრულად უკანონოდ. და ეს გავაპროტესტეთ სოციალურ ქსელში მე და თამაზმა მინისტრმა ესე იგი ეს გამობეჭდილი სკრინები ქონდა ჩვენი Facebook პოსტების, განიხილავდა დეტალურად ლაიქებს, კომენტარებს და აგვიბარა ჩვენც უბრალოდ ჩვენ პროკურორებს ატრენინგებდით ახალ ციხეში და ვერ მივედით ამ შეხვედრაზე, მაგრამ მივიდნენ ჩვენი თანამშრომლები და მათ წინაშე გლანძღა ესეთი ეპითეტებით ნაციონალების ძლოკვები, წინამთავრობის გადმონაშთები, ნუ იყო კიდევ 1000 ისისაძაგლერო რაღაც ამათ ცოცხები ენატრებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დეტალურად განიხილავდა კომენტარებს, ლაიქებს, აი ამ კომენტარებში ვინ იყო ნაციონალი, რაღაცა მოკლედ და ბუნებრივია რომ ჩვენ მუშაობდით ამ უწყებაში წულუკიანის მოსვლამდე, არჩევნებამდე და ბევრი ნაცნობი მეგობარი გვყავდა ამ ჯგუფიდან, თუმცა ეს არ ნიშნავს არანაირად იმას, რომ ჩვენ რაღაცა პოლიტიკური მიზნები გვამოძრავებდა, ჩვენ ვიყავით უბრალოდ საჯარო მოხელეები, რომლებიც ვასრულებდით ჩვენ საქმიანობას და მოკლედ აი ამ განხილვის შემდეგ გენინსპექციის უფროს, რომელიც ასევე ესწრებოდა ამ შეხვედრას, გადასცა ეს დოკუმენტები, უბრალოდ სკრინინები ამობეჭდილი და მოუწოდა რეაგირებისკენ. აქედან დაიწყო თვენახევრის განმავლობაში უკვე ცენტრის ახალი დირექტორის მხრიდან ხან გარიგებები, რომ იქნებ ჩვენ თვითონ დაგვეწერა განცხადება და ამ შემთხვევაში არ დაიწერებოდა რაღაცა გამოგონილი, ესე იგი, დასკვნა გენინსპექციის მიერ, რომელიც როგორც გვეუბნებოდნენ ხელშეგუშლი და შემდეგ დასაქმებაში ნებისმიერ უწყებაში და მოდით თქვენ თვითონ დაწერეთ განცხადებები და ყველაფერი კარგად იქნება. მე უკვე პირდაპირ მუქანაც იყო ფაქტობრივად, სრული ხელი შეშლა საქმიანობაში და ნუ ბოლოს მოუწიათ და საკმაოდ შემაშფოთებელი ფაქტია და ნამდვილად ძალიან ცუდია თუ ესეთი ფაქტი დაფიქსირდა და თქვენ ეს მაგალითები ესე ვთქვათ ხელთ გაქვთ და ეს ყველაფერი დაადასტურდა სასამართლოს წინაშე. რეალურად სასამართლომაც ეს დაადასტურა. ახლა სანამ რუბრიკას დავასრულებთ, ამასაც მინდა აუცილებლად ვკითხო, ბოლო შეკითხვა მექნება პრინციპში. მინდა რომ რაღაცნაირად აი მიმართოთ იმ ადამიანებს, ვინც мотиваცია იყოთ, ესე ვთქვათ, იმ ადამიანებისთვის, ვინც დღესაც დღემდე იბრძვის თავისი შრომითი უფლებების აღდგენისთვის და რას ეტყოდით, აი როგორ შეიძლება რომ რაღაცნაირად мотиваცია მისცეთ მათაც და აუმაღლოთ იმისთვის, რომ ბოლომდე მიიყვანონ დაწყებული საქმე და ებრძოლონ თუნდაც ისეთ უწყებებს, როგორცაც თქვენ ებრძოდით ბჭყალებში, როგორიც არის იუსტიციის სამინისტრო და ეს საკმაოდ თამამი ნაბიჯი იყო თქვენი მხრიდან. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო მაგალითი სხვა ადამიანებისთვის. რას ვეტყოდი? პირველ რიგში ვეტყოდი, რომ არასდროს არ დანებდნენ. არასდროს არ დაწერონ განცხადება გათავისუფლების შესახებ თავად. ეს არის ყველაზე მარტივი საჯარო სამსახურის რომ დაწერეს განცხადება, შემდეგ დავა ძალიან ძნელია. არ დაწერონ განცხადება. მესმის რომ ძალიან რთულია, ჩვენ შემთხვევაში 2 თვის განმავლობაში ყოველი დილა იწყებოდა სამსახურის ახალი დირექტორისთვის კითხვით, აბა როდის გვიშვებს სამსახურიდან და ყოველი საღამო მთავრდებოდა, აბა როდის გვიშვებს სამსახურიდან 2 თვე გაგრძელდა ესე. არაფერში არ გვтанდნენ 2 თვე. ძალიან დიდი სტრესი იყო, ფსიქოლოგიურად ძალიან ძნელი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით. ამიტომ ყველა შეძლებს არ დაწეროთ განცხადება, არ დანებდეთ და აუცილებლად იჩივეთ. ეს ნიჰილისტური განწყობები, რომ აი სახელმწიფოს რას მოუგებდა, ასე შემდეგ ესე არ არის. პრეცედენტები არსებობს. სტერეოტიპი ნამდვილად დაამსხვრიეთ და ამას ჩვენი თვალით ხედავთ. პირველ რიგში ვისურვებდი, რომ შრომითი დავები არ იყოს საქართველოში ბევრი, მაგრამ თუ ასეთი იქნება, ცხადია ვისურვებდი, რომ თქვენი პრეცედენტი ყოფილიყოს ამის საილუსტრაციო ძალიან კარგი მაგალითი, რომ ბრძოლას მართლაც აქვს აზრი ყოველთვის და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ მობრძანდით და თქვენი მაგალითი გაუზიარეთ მთელ საქართველოს და წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმეში და ვისურვებდით თქვენაერ მებრძოლ ადამიანებს ძალიან ბევრს და მეც ჩვენს ქვეყანაში. ახლა კი მცირე სარეკლამო ჭრის დროა, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის წამყვანები ისევ დაგიბრუნდებიან საინტერესო თემებით და სტუმრებით. მედიაში ბოლო დროს ვრცელდება დეზინფორმაცია, თითქოს სტამბულის კონვენცია ქართულ ტრადიციებსა და თვითმყოფადობაზე გამიზნული თავდასხმა. თუმცა ევროპის საბჭოს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ კონვენცია ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხრის თვალსაზრისით ყველაზე მრავლის მომცველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა, რომელიც მიზნად ქალების ყველა ფორმის ძალადობისგან დაცვას ისახავს. გავრცელებული დეზინფორმაციის შესახებ სწორი და გადამოწმებული ფაქტები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. როგორ უნდა გვასწავლოს დასავლეთმა ქალის პატივისცემა, როდესაც იქ ქალი და კაცი ერთმანეთისაგან ვერ გაურჩევიათ. ამ სათაურით გამოაქვეყნა ონლაინ გამოცემა G-Word Gym ინტერვიუ დეკანოს გურამ გამცემლიძესთან.
სადაც ის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი საკანონმდებლო ცვლილებების კონტექსტში ევროპის საბჭოს მიერ 2011 წელს მიღებული სტამბოლის კონვენციის ამოქმედებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ სტამბოლის კონვენცია ქართული ტრადიციების, თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ გამიზნულ თავდასხმას წარმოადგენს. ეს არის მორიგი გამიზნული თავდასხმა ქართული ტრადიციების, თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ. ამაში ახალს და გასაკურს ვერაფერს ვხედავ. სინამდვილეში მათ ჩვენზე უკეთ იციან, ისტორიულად რამხელა პატივს სცემდნენ საქართველოში მანდილოსას. იქნებოდა ეს მეუღლე, დედა თუ სხვა, მაგრამ ამას ისე გიტრიალებენ, როგორც სჭირდებათ. თუმცა თუ კი სტამბოლის კონვენციის მიზნებსა და ვალდებულებებს გადავხედავთ, ჩანს, რომ ეს ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის თვალსაზრისით ყველაზე მრავლის მომცველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა, რომელიც მიზნად ისახავს ქალების დაცვას ძალადობის ყველა ფორმისაგან, ძალადობის პრევენციას, ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობისა და ოჯახში ძალადობის გამოძიებასა და აღმოფხვას და ასევე ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის ხელშეწყობას. კონვენციაში ხელმომწერი ქვეყნები აღნიშნავენ, რომ ქალები და გოგონები ხშირად განიცდიან ისეთი სერიოზული ფორმების ძალადობას, როგორებიც არის მაგალითად ოჯახში ძალადობა, სექსუალური შევიწროება და გაუპატიურება. სწორედ ამ მიზეზის გამო ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფოები ისწრაფვიან შექმნან ისეთი ევროპა, რომელიც თავისუფალი იქნება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობისაგან. სტამბოლის კონვენცია ეს არის ერთი დიდი ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც გვთავაზობს იმ გარკვეულ, ისე ვთქვათ, მიმართულებებს, დირექტივებს, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს საკანონმდებლო ცვლილება. ჩვენთან მოხდა ეს 22 საკანონმდებლო აქტის, ასე ვთქვათ, ინიციირება ერთიან პაკეტში, მოიცვა ამა ძალიან ბევრი კანონი, ზოგი ტექნიკური ცვლილება იყო და ზოგი ტერმინების დაზუსტება, ასევე იყო სისხლის სამართლის კანონმდებლობაში ცვლილებები, ანტიდისკრიმინაციის როგორც გითხარით და მნიშვნელოვანი გარღვევა სამკუთხედით ველოდებით, იმისთვის რომ უფრო მეტად იყოს ქალის და ქალის და ბავშვის და ოჯახში ძალადობისგან დაცული თითოეული ადამიანი. როგორც ოჯახში, ასევე საჯარო სივრცეში, ნებისმიერ. სახალხო დამცველის აპარატის მიერ 2015 წელს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის საკითხზე სახელმწიფო სერვისებისა და მექანიზმის შეფასების მიზნით მომზადებული სპეციალური ანგარიშის თანახმად 2014 წელს ოჯახში ძალადობის შედეგად 17 ქალი მოკლეს. ამასთან 2013 წელთან შედარებით 2014 წელს ქალთა მკვლელობების შემთხვევების 62%-ით გაიზარდა. დაფიქსირდა მეუღლის მიერ ცოლის მკვლელობის 57%-ით მეტი შემთხვევა. ხოლო ოჯახში ჩადენილი დანაშაული ქალის მიმართ 2013 წელთან შედარებით 53%-ით გაიზარდა. ბოლო დროს მიღებული ცვლილებების შედეგად, კერძოდ კი სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შედეგად, მართლაც რომ არსებობს უფრო მეტი საშუალება და ინსტრუმენტი ქალთა მიმართ ძალადობის და ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, თუმცა გაზრდილი შეტყობინებების რაოდენობა და გაზრდილი გამოვლენილი შემთხვევების რაოდენობა ცალსახად მიუთითებს იმაზე, მათ შორის სახალხო დამცველის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ შესწავლილი საქმეების უმრავლესობა იმას, რომ ჩვენს ხელთ არსებული დამცავი მექანიზმები კომპლექსურად ვერ მოქმედებენ და საჭიროა უფრო მეტი ზომების მიღება, თუნდაც მსხვერპლთა დაცვისათვის. სტამბოლის კონვენციასთან შესაბამისობის მიზნით ქვეყანაში არაერთი საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა. კერძოდ სისხლის სამართლის კოდექსში შესული ცვლილებებით მოხდა იძულებით სტერილიზაციისა და ქალის გენიტალების დასახიჩრების, ასევე ადევნების კრიმინალიზაცია. ხოლო თუ აქამდე ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ საქართველოს კანონის მოქმედების სფერო, მხოლოდ ოჯახის ფარგლებში ქალთა მიმართ ძალადობას არეგულირებდა. ამიერიდან ის ოჯახის გარეთ ქალთა მიმართ გამოვლენილ ძალადობასაც შეეხება. შესაბამისად, ქალი დაცული იქნება როგორც ოჯახში, ასევე ოჯახის მიღმაც. სტამბოლის კონვენციით უფრო მეტი ბერკეტი მიენიჭა პოლიციას, რომელსაც უკვე უფლება აქვს შემაკავებელი ორდერის საფუძველზე მოახდინოს სწრაფი რეაგირება და არ დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს დაეკისრა ვალდებულება, რომ მოამზადოს სოციალური მუშაკები იმისათვის, რომ მათ აღასრულონ ეს კანონი და სხვა ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა, რომელიც სამართლებრივ ბერკეტებს ქალთა და ბავშვთა მიმართ და ოჯახური ძალადობის აღკვეთის შემთხვევაში აძლიერებს. საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფხრელად და გენდერული თანასწორობის დასამკვიდრებლად აუცილებელია როგორც პოლიტიკის შეცვლა, ასევე ერთიანი სტატისტიკური მონაცემების წარმოება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობა.
სტამბულის კონვენციის გარშემო გავრცელებულ დეზინფორმაციულ ინფორმაციას განვიხილავთ ჩვენ სტუმართან ანა იურიძესთან ერთად, რომელიც საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსია. გამარჯობა ანა. მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა სტუმრობისათვის და აი პირველი ამით მინდა შევეხოთ, იმიტომ რომ აი სულ მუსირებს ეს თემა, რომ საქართველოში ხალის მიმართ განსაკუთრებული პატივისცემა და ასე შემდეგ და მე რო გვაქვს ესე ისითის კვლევები, რაღაც გაეროს ქალთა ფონდის კვლევები, სადაც ამბობენ, რომ სიტყვაზე ყველა მე-11 ქალი ძალადობის მსხვერპლია, ყველა მე-11 დაქორწინებული ქალი ძალადობის მსხვერპლია. ძალიან დიდია შერჩევითი აბორტების რიცხვი, რომლითაც ყველაზე ცუდი ქვეყნების სამეულში ვართ, ინდოეთის, ჩინეთის და მესამე პაკისტანი იყო მგონი, თუ რაღაცა შერჩევითი მესამე არ მახსოვს ვინ იყო, მესამე მგონი ჩვენ ვიყავით. და ანუ სქესის მიხედვით გამქრალ გოგოებზეა საუბარი და აი ვართ ასეთ კლუბში რაღაცა ნახევრად შეგვიძლია ვთქვათ არაცივილიზებული მიდგომის მქონე ქვეყნებს. მე ნუ ახლა მეგაპოლისებზე არ ვსაუბრობ, გასაგებია. და ერთის მხრივ რა იწვევს ამ მითს და მეორეს მხრივ როგორ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ ამ მითს ისე რომ პრობლემა დავუსვათ, პრობლემა თუ არ არის დასმული, ვერაფერს ვერ უპასუხებთ. გამარჯობა, მადლობა რომ ამ თემაზე საუბრობთ. საქართველოში ქალთა მიმართ ეს დამოკიდებულება რაღაც მითოსული ჩვენ ნაციონალურ და ეროვნულ ნარატივში არის გაწერილი და ის რომ ქალს პატივს ცემენ და დედა და ქალი არის ეროვნული სიამაყე, ეს ძალიან ესეთი ღრმად ჩამჯდარი ტრადიციაა. მეორეს მხრივ ჩვენ კანონმდებლობის დონეზე არ გვაქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა და თუ შევადარებთ, თუ ავიღებთ ევროპის რუქებს, რომელიც კანონმდებლობის მიხედვით აფასებს სხვადასხვა ქვეყნებს, ჩვენ საკმაოდ მაღლა ვართ უფლებების დაცვის კუთხით. ის რომ ჩვენ მოვახდინეთ სტამბულის კონვენციის რატიფიცირება საკმაოდ სწრაფად, ბევრ სხვა ქვეყანაზე უფრო მალე, ასევე ადასტურებს იმას, რომ კანონმდებლობის კუთხით კარგად ვართ. მეორე პრობლემა და მეორე პრობლემა კი არა თავდაპირველი პრობლემა, რაც ყველა იმ კვლევას და მონაცემს უძღვის წინ, რაც ახლა მოვისმინეთ, არის ამ კანონების იმპლემენტაცია და აღწრულება. ხო, ეს ყველა სფეროში ესეა, ხო? ანუ გვაქვს რაღაც კანონები, რომელიც უბრალოდ არ სრულდება, ეს კანონების ეროვნული თავისებურება, აი იმას დანაგვიანებაზეც ეგრეა, უამრავ რამეზე. ან ხმაურს. რომელიც ხო არ მაშინ ანუ ეს ყველაფერი თუ ჩვენი ასეთი კარგი მდგომარეობა აპრილში შეუერთეთ სტამბულის კონვენციას. მანამდე განხილვები, არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობები, მათი მონაწილეობით ძალიან ბევრი დისკუსია გაიმართა, პარლამენტშიც ძალიან აქტიური განხილვები იყო. მაშინ რა გვიდგას წინ, როცა ასეთ მითებს ვიგონებთ? 2017 წელს მივედით იმ დასკვნამდე, რომ გჭირდება რომ ამ კონვენციას მივუერთდეთ, მიუხედავად რომ შეიძლება სიტყვიერად ყველა მის შიგნით ჩაწერილ მუხლს ვაღიარებთ, რომ კი ეს ასე უნდა იყოს და კონვენციას ხელი მოეწერა ბევრად უფრო ადრე და რატიფიცირების პროცესი, ანუ კანონმდებლობის ცვლილებების შეტანის და ამ საკანონმდებლო პაკეტის მომზადების პროცესმა დაიკავა ეს დრო და სახალხო დამცველთა პარტიის ჩართული იყო ამ ცვლილებების მომზადების პროცესში. ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთადერთი ის მოთხოვნა, რომელიც ჩვენ ვერ შევასრულეთ სტამბულის კონვენციის, არის სექსუალური შევიწროების რეგულირება. კონვენციის მე-40 მუხლი პირდაპირ ითხოვს, რომ ყველა ქვეყანას ჰქონდეს გარკვეული სანქცია, ანუ რეგულირებული სისხლის სამართლით, ან ადმინისტრაციული სამართლით, საჯარო სივრცეში და სამუშაო ადგილას სექსუალური შევიწროება. ჩვენ ჯერჯერობით ეს ქმედება. ადევნებაზე ხომ მივიღეთ რაღაც კანონი, ანუ ნაწილობრივ ხო პასუხობს ამ სექსუალური შევიწროების ნაწილს, რა თქმა უნდა, სულად არ ფარავს, მაგრამ რაღაც ერთ-ერთი ელემენტი არის, ხო? მგონი შეგვიძლია განვიხილოთ ამ ჭრილში თუ მაინც ეს ავტონომიური ის არის. არა, ანუ აბსოლუტურად სხვადასხვა არ შეგვიძლია მაშინ თქვათ, რომ რადგან ქურდობა გვაქვს, მოდი ყაჩაღობა აღარ ჩავწეროთ სისხლის სამართლის კოდექსში. აბსოლუტურად განსხვავებული ქმედებებია, ადამიანს სჭირდება ბევრად უფრო სხვა დონე, დასაბუთება და ასე შემდეგ, განმეორებითობა და სისხლის სამართლით არის განსაზღვრული, მაშინ როცა საჯარო სივრცეში სექსუალურ შევიწროებას, მაგალითად ტრანსპორტში შევიწროება არის ერთჯერადი აქტი ძირითადად და ამ შემთხვევაში ადამიანებამდე ვერ კვალიფიცირდება. რატო არ მივიღეთ ეს მუხლი, ანუ ამ ნაწილში რატო არ გავითვალისწინეთ სტამბულის კონვენციის
ჩემთვის ძალიან გაურკვეველია, რატო არ მოხდა სექსუალური რამე შეგულირება. რაღაცა კაზუსია, რომ აი ძნელი ამ კანონის გაშიფრვა, ან რაღაცა ესეთი რაღაცა ბიუროკრატიული მიზეზი აქვს, თუ უბრალოდ რაღაცა ფილოსოფიური შეუთავსებლობაა. მე მგონი უფრო პოლიტიკური ნების არარსებობა, რომ დარეგულირდეს, აი განსაკუთრებით სამუშაო სივრცეში სექსუალური შევიწროება ყველა შრომის კოდექსის განუყოფელი ნაწილია. და ჩვენთან ეს არ არის დარეგულირებული. ალბათ ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკური ნების ნაკლებობა, რომ ეს ქმედება ერთხელ ხომ დარეგულირდება. კაცმარო თქოს რატო არ უნდა იყოს ამაზე პოლიტიკური ნება? ანუ არანაირი რაღაც განსაკუთრებული შეიძლება, იმიტომ რომ კიდევ ერთ პრობლემას ვაწყდებით, რომ 90-იანი წლებიდან პრინციპში დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დაწყებული 11%-ზე მეტი ხალი არ ყოლია პარლამენტში, ან პარლამენტის ადგილების რაოდენობის 11%-ზე. ახლა 16%-ია და ძალიან ნელა იზრდება. ამ მაჩვენებლითაც ეს ყველაზე პროგრესული არჩევნები იყო ჭალებში ამ მხრივ, მაგრამ ამ თვალსაზრისითაც კი ჩამორჩებით არაბულ ქვეყნებს პარლამენტში ხალებს უფრო დიდი წარმომადგენლობა. კი, გეთანხმებით და ანუ კრიტიკული მასა რომ მიიღონ, თქვა, გენდერულად გაწონსწორებული კანონმდებლობა უნდა იყოს ხალების მინიმუმ 30% საკანონმდებლო სივრცეებში და ჩვენ გვაქვს ეს კრიტიკული მასა ძალიან დაბალი. ამიტომ ვერ ხდება ისეთი კანონების, თქვათ, გატანა, რომელიც რეალურად გენდერულად მგრძნობიარეა და ქალთა უფლებებზე ესახება. არ მგონია რომ მაინც ქალის პოზიცია უნდა იყოს საჭირო იმისათვის რომ მსგავს საკითხებზე მხარდაჭერა მიიღოს საკანონმდებლო ინიციატივა. ისევ მინდა რომ სტამბულის კონვენციას დაუბრუნდე. ის ჩანაწერები, რომელსაც კონვენცია ითვალისწინებს შემდეგ უკვე საკანონმდებლო დონეზე, რეალურად რამდენად პრობლემატურია საქართველოში, როცა ვსაუბრობთ ძალადობის ნაწილზე, არა მხოლოდ ოჯახში, არამედ მის გარეთაც. რამდენიმე მიმართულებით არის ჩაშლილი თვითონ კონვენციაში ქალთა მიმართ ძალადობა. თქვენი სამუშაო აღწერილობიდან გამომდინარე, იმ სამუშაოდან გამომდინარე, რასაც ახალ დამცველი გასწევს, დარწმუნებული რომ მრავლად გექნებათ ინფორმაცია. დღეს რა რეალობაში ვართ? სადმე წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს, რომ რაღაცა ან ცნობიერებაში ავმაღლით, ან კანონის შიში გაჩნდა, ან რეალურად კანონმა დაარეგულირა რაღაც და თქვათ შეგვიძლია შეკავების მექანიზმი გქონდეს წინასწარ, როდესაც არსებობს საფრთხე. დღეს გვაქვს ის რეალობა, რომ გაიზარდა გამოვლენილი შემთხვევების რიცხვი, მიმართვენობის რიცხვი და ცნობიერება ოჯახში ძალადობაზე არის გაზრდილი. და სკეპტიკურად ვინც უყურებდა ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიღებულ კანონს, შემიძლია უთხრა, რომ ამ კანონმა იმუშავა და დღეს ეს შედეგი გვაქვს. კანონმა იმუშავა და ინფორმირებულობა იმუშავა, ამას გარდა. შედეგი იზამება, თქვათ, გამოცემული იგივე შემაკავებელი და დამცავი ორდერებით, რომელთა რაოდენობაც არის გაზრდილი. ანუ კანონის მიღების დროს არ ვიცი 100-მდე შემაკავებელი ორდერი გამოიცემოდა და ახლა გაზრდილია ეს რიცხვი ბევრად, ხო? მეორეს მხრივ, მას შემდეგ შემაკავებელი ორდერი და დამცავი ორდერი გამოიცემა ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მყიფე სისტემა იმის თუ როგორ უნდა დავიცვათ ძალადობის მსხვერპლი. ძალადობის რისკის შეფასების მონიტორინგი, შემაკავებელი ორდერის მონიტორინგი, რომ არ მოხდეს განმეორებითი ძალადობა, მსხვერპლთა დაცვის მექანიზმები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია და ამ შემდეგ. პოლიციის მხრიდან განმეორებითი ძალადობით, განმეორებითი ვიქტიმიზაციის არარსებობა, ანუ მსხვერპლს არ უნდა ეშინოდეს პოლიციაში საკუთარი ძალადობის შესახებ кейსის გაცხადება. ეს პრობლემა ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა, იმიტომ რომ ანუ გაიზარდა რიცხვი და ადრე თუ თქვათ ეს პრობლემა შედარებით მიმალული იყო, ეხლა ძალიან დიდ მასშტაბში გამოიყენება. ეს და რამდენად ანუ გასაგებია რომ გაიზარდა, მაგრამ არის ეს იმის საფუძველი, რომ თქვათ რომ ანუ მხოლოდ ამ რიცხვით რომ წარმატებისკენ მივდივართ, ანუ ძალიან მცირე ხო არ არის თქო, მაინც მე პირადად ანუ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მგონია რომ კანონმდებლობაში მოწესრიგებული ნორმებისა და კანონების მიუხედავად პრაქტიკაში ძალიან რთული არის მაინც ამის გადმოტანა, პირადად თორ შემსწრე არაერთი ფაქტის მაგალითად, როდესაც პირიქით შეიძლება ძალადობის მსხვერპლი ხალი აქეთ გეჩხუბოს და შეგეწინააღმდეგოს რატო ერევით ჩემს საქმეში და ანუ მოწონთ და არ ვიცი. ანომალური გამოვლენებებია ეს ანომალური გამოვლენებები არის ზუსტად იმის ბრალი, რომ შემდგომში, ანუ რა ხდება მას შემდეგ, რაც ადამიანი ხმამაღლა განაცხადებს ძალადობის შესახებ, არის ძალიან მსხვერპლი, ანუ მსხვერპლის გარშემო ეს სისტემა ისეთი მყარი არ არის, რომ მას თავისუფლად შეეძლოს და ჩვენ ვართ დამოკიდებული ინდივიდუალურად გაძლიერებულ ან ძალიან უკვე რომ აღარ შეიძლება მეტი ძალადობის გაძლება ისეთ შემთხვევებზე და ისეთი შემთხვევები გვაქვს აღწერილი ამ სტატისტიკასაც ალბათ უმეტესობა ესეთი შემთხვევები შეადგენს. ძალიან დაბალია ისეთი ძალადობის შესახებ რიცხვი სამართალდამცავებისკენ მიმართვის, როგორც არის სექსუალური ძალადობა მაგალითად, ხო? იმიტომ რომ სექსუალური ძალადობა არის სტიგმატიზებული თემა, ქალებს უჭერთ, არსებობს რეაბილიტაციის ესეთი
კაფეოდ გაწერილი საფეხურები და ამ შემდეგ. უჭირთ ეკონომიკური ძალადობის იდენტიფიცირება. თვითონ მსხვერპლებსაც უჭირთ ამგვარი ძალადობის იდენტიფიცირება და უჭირთ ასევე სამართალდამცავ. იდენტიფიცირებაზე მივედით და მაშინ როცა გამოთქმა ძალიან ფართოდ არის დამკვიდრებული, რომ ცოლქვის ჩხუბი მართალი ეგონა და ეს იუმორშია გატარებული, რეალურად ჩხუბია და დავა და ზეწოლა არის. ანუ რამდენად მივდივართ მაშინ სანამ იმითამდე მევალთ და ბოლოს რეზუმირებას გავაკეთებთ, ანუ საიდან გაჩნდა საერთოდ მითი და ევროპაში რატო დავინახეთ ამაში პრობლემა. რამდენად გვაქვს წინსვლა ზოგადად აღქმის პრობლემის, ანუ ჩხუბი ოჯახში შეიძლება, რამდენად არის უკვე აღქმული, რომ არ შეიძლება ფიზიკური ძალადობა, ან ფსიქოლოგიური ძალადობა, რადგან ოჯახი ქვია იყოს მიიღებული თემა. ხო, ანუ ამაზე როგორც თქვი, შედარებით უკვე გვაქვს ცნობიერება იმასთან დაკავშირებით, რომ ოჯახში ძალადობა მარტო ოჯახის საქმე არ არის, თუმცა იმას რომ მე რო ვამბობ ახლა რომ შედარებით წარმატება გვაქვს ამ კუთხით, არ ნიშნავს რომ ხელები გულწრფელად დავიკრიფოთ და ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ბევრი არის სამუშაო ოჯახის ძალადობის და ზოგადად ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხრის კუთხით, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფები ქალების, დაწყებული ლობოტო ქალებიდან დამთავრებული ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, დაბალი სოციალური შემოსავლის მქონე ქალები, არსებობენ ქალები, რომელსაც ეს პრობლემა ბევრად უფრო მწვავედ ეხებათ. რეგიონებში გამოვლენის რიცხვი ძალიან დაბალია თბილისთან შედარებით, ასე რომ სამუშაო ძალიან და დინამიკაში როგორ არის? ანუ რეგიონებშიც არის პროგრესი თუ იქ მაინც რაღაც შედარებით? გარკვეული პროგრესი რა თქმა უნდა არის, თუმცა გამოცემული შემოკავებელი და დამცავერდერების უმეტესობა თბილისზე მოდის და ეს ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ცნობიერება ამ კუთხით რეგიონებში. კომუნიკაციის პრობლემაც ხო არის ეს მეტნაკლებად რეგიონებში, ვინაიდან უფრო რთულად ხდება იქ მსგავსი ინფორმაციების გაცვლა, გამოცვლა და დედაქალაქი მაინც უფრო მარტივი არის და ხელმისაწვდომია. ხო, ძალიან კომპლექსური არის ის პრობლემა, რაც დგას რეგიონებში. ერთ-ერთ მაგალითს გეტყვით რა არის პრობლემა, რომ მაგალითად რომელიღაცა მთიან სოფელში პოლიციელის ან უბნის ინსპექტორის ოჯახი იცნობს ყველა სხვა ოჯახს და ანუ კონფიდენციალობის დაცვის მაჩვენებელი შეიძლება ძალიან დაბალი იყოს ამ შემთხვევაში. და სანამ დაგემშვიდობებით რეზუმირებისთვის მინდა დაუბრუნდეთ იმ თემას, რაც გახდა ჩვენი თქვენი დღევანდელი სტუმრობის მიზეზი და მასპინძლობის მიზეზი. რატომ დავინახეთ სტამბულის კონვენციაში მტერი და ის ფრაზა საერთოდ მოვიდა ვერ გეტყვით, ანუ რაც უკავშირდებოდა ჭკუის სწავლებას და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ რასთან არის კავშირში, როცა ოჯახის ძალადობა, როცა ისედაც ვამბობთ, რომ ქალზე ძალადობა არ შეიძლება, მაგრამ თუ კი ამას რაღაც კონვენციიდან, ევროპული კანონმდებლობით შემოგთავაზებთ, რომ თქვენს კანონშიც გაიწეროს, ჩვენ ხედავთ პრობლემას. ხო, ესეთი მითები ზოგადად ვრცელდება და ძალიან მარტივია გეოგრაფიულად იმის დადგენა, როგორ მოძრაობს ეს მითები თუნდაც რუსეთიდან იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. და საიდან მოდის ეს მითი არ არის? ანუ ეს ამ მითებს თქვენ იმ მითებს უკავშირებთ, რომლებიც საგანგებოდ გავრცელებულები არის და ეს არ არის რა. დილოულ ყვალს ხედავთ? არის თუ არა ეს კრემლის მორიგი და არ ვიცი. თუმცა ყველა ანუ ესეთ ქვეყნებში დაწყებული რუსეთიდან დამთავრებული პოსტსაბჭოთა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ესეთი მითები ერთნაირად მოგზაურობს და შეგვიძლია დავადგინოთ მაგალითად რომელიღაცა კანონის შესახებ რაღაც მორალური პანიკა ამ მყდარი ერთ ქვეყანაში როგორ მოძრაობს გეოგრაფიულად. ყველა ქვეყანაში არის ერთი რეზომა შუკელის ბლოგი და იქიდანაც შეიძლება ეს ხუმრობა რომ გენდერ ზონდერებს ეძახის ამ ადამიანს. კარგი, მადლობა ამ შემთხვევაში დაგვიდეთ. იმას დგას სლოვენიაში და აქეთ არის დასავლეთ სადაც ქალებს აუპატიურებენ ცემენტ და მათ ეს არ მოწონთ და აქეთ არის აღმოსავლეთ ევროპა, სადაც ქალებს აუპატიურებენ ცემენტ და მათ ეს მოსწონთ. ხიდზეა დგას. არა, მოდი ესეთი სექსისტური ხუმრობით არ დავავთვალოთ ეს ყველა. არავის არ მოწონს. ბრალია მემარცხ თქვენიანი. იმის გარდა შეიძლება. იმედია ნათელი იყო ყველა ის ასუხი, რომელიც ჩვენ მოვისმენთ და იმ მითს, რომელზეც ამ რუბრიკის დაწყების საუბრობით საფუძველი რომ არ გააჩნია, ალბათ მიხვდებით. ბოლოს და ბოლოს სკულზე მჭიხს რომ დაერწყავთ და ქალებს ადრე გზელს რომ გდალევთ, გაგახსენებთ რომ ეს კანონი მაგას ნამდვილად არ ეწინააღმდეგება. ანა ილურიძე, საქართველოს სახელმწიფო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი სტუმრობდა საქმიანი დილაში. წინ კიდევ მოკლე სარეკლამო პაუზა გველოდება და შემდეგი სტუმრები ასე რომ დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. Pualing თბილისი IBF-ის მორიგ მასშტაბურ ღონისძიებას 3 და 4 ნოემბერს უმასპინძლებს. მასშტაბური გაკეთების ფორუმზე დამსწრეებს საშუალება ექნება თეორიასთან ერთად პრაქტიკული ცოდნა და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, გამოცდილებაც გაიზიარო. თბილისი მსოფლიოში აღიარებული ბრენდების წარმომადგენლებს ელოდება, მაგრამ არც ქართული ბაზრის წარმომადგენლობა გამოაკლდება ამ ფორუმს. GPI Holding-მა, რომელიც გაკეთების ქსელით სადაზღვევო ბაზარზე ლიდერი კომპანია, ფორუმის ორგანიზატორებთან პარტნიორობა გადაწყვიტა. ხოდა ჩვენს შესაბამისად დავუპატიჟეთ, როგორც GPI-ის წარმომადგენლობა ისე IBF-ი, ვახო კორძაია GPI Holding-ის გაკეთების HR ხელმძღვანელი და გუგა კობახიძე IBF-ის დამფუძნებელი არიან საქმიანი დილის სტუმრები. მადლობა მოგზაურობისათვის, დილა მშვიდობისა. ჯერ გუგასგან დავიწყებ. დასაწყუნება ეს ფორუმი ამ შემთხვევაში უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ, გაკეთებაში მომუშავე ადამიანებისთვის არის საინტერესო და წინასწარ ხვალ შეგიძლიათ გითხრათ ეს ცნობილი ბრენდები და მათ წარმოადგენლები ვინ არიან? მოგიყვებით ახლა. ესე იგი, ღონისძიება ეძღვნება გაყიდვებს, რადგან გაყიდვები ერთ-ერთი ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი და თან ასევე ძალიან მტკივნეული საკითხია ზოგადად დღევანდელ ბიზნესში, ქართულ ბიზნესში მით უმეტეს. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ რაღაც ყოველწლიურად გავაკეთოთ გაყიდვების ფორუმი, სადაც შესაძლებლობა გვექნება მოვიწვიოთ ის ცნობილი ბრენდები, როგორც არის Coca-Cola, Procter & Gamble და სხვა მსხვილი ბრენდები, ან სპიკერები, რომლებიც მუშაობდნენ ესეთ მსხვილ ბრენდებთან, როგორც არის Nike მაგალითად ან Apple და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ჩამოვიყვანოთ საქართველოში და ამ ადამიანებთან ერთად გავაკეთოთ გაყიდვების ორდღიანი ფორუმი, რომელიც იქნება ძალიან პრაქტიკული, სადაც დამსწრეებს შესაძლებლობა ექნებათ კონკრეტული რჩევები მიიღონ, კონკრეტული რაღაცა მართვის ინსტრუმენტები ან სხვადასხვა ინსტრუმენტები წაიღონ ამ ღონისძიებიდან და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ არ უნდა მხოლოდ საზღვარგარეთიდან, უცხოეთიდან მოწვეული სპიკერები და ამიტომ მოკლედ, აი როგორც ახსენეთ, დავპარტნიორდით GPI-ისთანაც ყავს ვახო იქნება ჩვენი ერთ-ერთი სპიკერი, რომელიც ძალიან საინტერესო თემას დაფარავს. მივხვდი GPI-ზე არჩევანი რატო შეჩერდა, მაგრამ თქვენ მაინტერესებს, რა უნდა გაინტერესებთ GPI. იცით როგორ არის, ჩვენ ღონისძიებაში სხვადასხვა თემები გავაერთიანეთ. ანუ აქ არ იქნება მარტო ერთ კონკრეტულ სიტყვაზე გაყიდვების უნარებზე საუბარი. ჩვენი ამოცანა რომ ამ ღონისძიებით სხვადასხვა თემები მოვიცვათ და დამსწრეებმა 2 დღის შემდეგ თქვან რომ გაყიდვებზე ყველა მიმართულებით ახალი რაღაცა შევიძინოთ. აი ეს იქნება, რომელსაც მოისმენენ დამსწრეები. ისო გაყიდვები მახსოვს ძირითადად მგონი რაც მახსენდება თქვენ მიერ ჩატარებული ივენთები წავყვანი ხაზი გაყიდვებია ბრაიან ტრეისიდან დაიწყო ეს ყველაფერი და დღესაც გაყიდვების თემაზე ანუ საზოგადოებრივი ინტერესია დიდი ამ პროფესიონალების წრეებიდან თუ რა განაპირობებს იმას რომ ეს წავყვანი თემაა ესე იგი ინტერესი ცალსახად დიდია და როგორც აღვნიშნე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ გაყიდვები ბიზნესის ლოკომოტივია, თუმცა მეორე მხრივ ვაწყდებით პრობლემას, რომ გაყიდვებში მუშაობა დიდად პოპულარული ჯერ კიდევ არ არის. ანუ ჩვენი ამოცანა არის, რომ ადამიანებს ერთი რაღაც სიახლეები ვასწავლოთ და მივიტანოთ მათთან და მეორე ნაწილში ეს თემა უფრო პოპულარული გავხადოთ და დავანახოთ ხალხს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აქ მუშაობა სასიამოვნოა, ნამდვილად სასიამოვნოა. და მოკლედ ეს არ არის პოზიცია, სადაც უნდა უბრალოდ რაღაცა სამი თვით ცხვირი შეყო და მე იოცნებო, რომ სადღაც სხვაგან გადახვიდე. ამიტომ უძღვნით ჩვენ ესე ვთქვათ ფორუმს გაყიდვებს. რაც შეეხება თემებს, წეღარ ვახსენეთ, ხო? სხვადასხვა თემებს ვარავთ. ძირითადი თემები არის როგორ უნდა მართო გაყიდვების გუნდი. ჩვენ GPI-ისთან დაპარტნიორების შემდეგ გადავწყვიტეთ ზუსტად ის, რომ ამ ადამიანებმა გაუზიაროს მთელ აუდიტორიას, როგორ უნდა მოახდინოს სწორი სელექცია ხალხის, რა ინსტრუმენტები გჭირდება ამისთვის, რა დრო შეიძლება დაგჭირდეს და ასე შემდეგ დეტალებს ალბათ შემდეგ ვახო იტყვის და უფრო მეტ დეტალებს მე ღონისძიებაზე მოყვება, რა თქმა უნდა. და რაც ყველაზე მთავარია, წეღარო ახსენე, ხო, ჩვენ Coca-Cola და Procter & Gamble ამ ბრენდებიდან მოვიწვიეთ Coca-Cola-ს ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი, Procter & Gamble-დან ჩამოდის გლობალური ბრენდ მენეჯერი, რომლებიც იმ გამოცდილებას ჩამოიტანენ ციფრულ მარკეტინგზე მოყვებიან, ანუ აქ საუბარი მარკეტინგზეც იქნება, როგორც გაყიდვების სტიმულატორი. აუცილებლად დავუბრუნდებით ამ თემას და მithundes მაინტერესებს რამდენად არის საერთაშორისო სტრატეგია და ტაქტიკა ამ ნაწილში საქართველოსთვის შესაბამის, თუმცა იქამდე აუცილებლად დავკითხო ვახოს
GPI-მ ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაიწყო პროექტი, რომლითაც გადაწყვიტა, რომ თავად გაეხადა პოპულარული გაყიდვები და საქართველოს მასშტაბით ამაში აქტიურად ჩაერთო ადამიანები, ვისაც ინტერესი ჰქონდა. დარძნებული ეს იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი, როდესაც გუგასთან თქვენი დაპარტნიორება მოხდა. იმ მაგალითებიდან გამომდინარე, რაც ამ 2 წლის განმავლობაში დააგროვა და თქვენმა გამყიდვლებმა აი Forbes-იც კი შეგვაბეს და გადაგვიყვანეს. ნამდვილად. აი რა საინტერესოა მაგის მოსმენა. ანუ რა განაპირობებს იმ თავარ ინტერესს და პლუს როცა გაყიდვებში მუშაობენ ადამიანები, ცოტაოდენი აქედანაც დავიწყოთ, სანამ ფორუმი იქნება მაყურებლის. სწორად აღნიშნეთ, ნამდვილად 2 წლის წინ დავიწყოთ ჩვენ ეს პროექტი, დასაქმების კამპანია დავარქვით ამ პროექტს და პრინციპში თავარი მესიჯი ჩვენი იყო, რომ გაყიდვების წარმოჩენა როგორც პროფესიის, რომ ეს არ არის რაღაცა ერთი თვით და ორი თვით სამუშაო, არამედ არის ჩვეულებრივი პროფესია, როგორც ნებისმიერი სხვა, რომელიც სამწუხაროდ არ ისწავლება არსად. ერთი თვით და ორი თვით ორივე მახსენეთ რა მართლა ასე განეიხილაო რაღაც პროფესიად შორის საქმიანობად? ნაბიჯად. რომ კითხოთ რიტეილში მომუშავე ორგანიზაციებს, გეტყვით რომ ეს ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა გაყიდვებში, როდესაც ადამიანები მოდიან გამოცდილების მისაღებად და ერთ-ორ თვეში 6 თვე არის ყველაზე კრიტიკული ალბათ, ტოვებენ შემდგომ სამსახურს. მიზეზი რა არის? ადაპტაციას ვერ გადიან დროზე თუ ამ გამოცდილების სხვაგან გადათარგმნა? ბევრი რამ არის მიზეზი. ერთი არის სიტყვა გამყიდველის მიღწევადობაა კიდევ ხო ანუ ერთ-ერთი პრობლემა. თუმცა ზოგადადაც გაყიდვების მენეჯერი არ ითვლება ესეთ პრესტიჟულ სამუშაოდ არც საქართველოში და არც სხვა ქვეყნებში ალბათ. და ამის შეცვლას ვცდილობდით ამ 2 წლის განმავლობაში, რაც მგონია რომ ძალიან წარმატებით მოვახერხეთ. და შარშანტელთან შედარებით წელს გაცილებით მასშტაბური პროექტი ჩაატარა GPI-მ 300 ადამიანი ავიყვანეთ ამ ვაკანსიაზე. და ზუსტად 2 წლის წინაც სანამ IBF-ი ჯერ კიდევ მე მგონი არ იყო დაწყებული, მაშინაც კი Google უკვე ჩვენი პარტნიორი იყო და გვეხმარებოდა გაყიდვების სპეციალისტის როგორც პროფესიის პოპულარიზებაში, ასე ვთქვათ. და სწორედ ამიტომაც გადავწყვეტეთ წელს უკვე Google-ს გვერდში დავმდგარიყავით და IBF-ში მიგვეღო მონაწილეობა და ყოველთვის გაგვეზიარებინა ის გამოცდილება, რაც შევიძინეთ ამ 2 წლის განმავლობაში. იმ ადამიანებისთვის რამდენად იქნება საინტერესო ისეთი მასშტაბის ფორუმის მოსმენა და ფორუმში მონაწილეობა, როგორც IBF-ი ანონსებს იმ სპიკერებიდან გამომდინარე, თუნდაც მათთვის, ვისაც თქვენს თავაზობთ ყოველწლიურად ამ შემთხვევაში GPI-ის გაყიდვის აგენტად მუშაობას. ანუ რამდენად არის ასეთი მასშტაბი უბრალოდ იმ ადამიანებზე, ვისაც შესაძლოა თქვა 1 წლიანი, 2 წლიანი გეგმები აქვს, სანამ დაინტერესდებიან ყოველ შემთხვევაში. ჩემი აზრით კონკრეტულად ეს ფორუმი IBF-ის, რომელიც ნოემბერში ტარდება, სწორედ ამ ადამიანებისთვის არის, ვისაც გაყიდვებში უნდა მუშაობა, ან უკვე მუშაობს. პირველ რიგში მინდა Google-ს მადლობა გადავუხადო IBF-ებისთვის ზოგადად, იმიტომ რომ გაგვანებიურა ქართველი მსმენელებიც და სპიკერებიც არაჩვეულებრივი ფორუმებით. წინა ფორუმი, რომელიც ბათუმშიც ჩატარდა, იცით IBF-ის ლიდერობის შესახებ, ეს იყო უფრო მასშტაბური, ეხებოდა ლიდერობას და შეიძლება და უფრო ეგზეკუტივებისთვის ყოფილიყო, ანუ აღმასრულებელი დირექტორებისთვის, ლიდერებისთვის. თუმცა ეს ფორუმი, რომელიც ნოემბერში ტარდება, არის უშუალოდ გაყიდვებში მომუშავე ადამიანებისთვის. შედარებით რო დამწყები ან პირველ სტადიაზე მყოფი. არა მხოლოდ, მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის საინტერესო იქნება. გადახედოთ სპიკერების მონაცემებს, ვინ არის სპიკერი, რა თემებზე საუბრობს, ნახავთ, რომ ყველასთვის შეიძლება რაღაც საინტერესო იყოს და რაც თავარი ახალი და გამოსაყენებელი წაიღონ ამ ფორუმიდან. 8 სპიკერი გვეყოლება. როგორი არის ქართველებსა და ასეთაც უცხო. 8 სპიკერი გვეყოლება, აქედან 5 არის არაქართველი, ასე ვთქვათ, 3 ქართველი. ანუ იმ კითხვას დაუბრუნდები, ვისთვის არის რა? ანუ ყველასთვის არის, ვინც ეხლა იწყებს, ვინც დიდი ხანია მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ იმიტომ მოგვყავს სხვადასხვა სფეროდან, სხვადასხვა გამოცდილებით სპიკერები, რომ ესე ვთქვათ, სხვადასხვა ინტერესების ადამიანების რაღაც დაკმაყოფილება მოვახერხოთ და მათთვის საინტერესო რაღაც ინფორმაციის გადაცემა შევძლოთ. წეგან თქვენ ახსენეთ პრაქტიკული ინფორმაციაც მოწოდოთ, როგორ უნდა მოახერხონ ამ დაინტერესებულ ადამიანებმა ფორუმზე დასწრება. IBF.ge არის ჩვენი ვებგვერდი, აქედან შეუძლიათ ბილეთების ონლაინ შეძენა, პირდაპირ ძალიან მარტივია, რაღაცა სარეგისტრაციო ფორმა არსებობს, საიდანაც პირდაპირ ავტომატურ რეჟიმში შეძლებენ ონლაინ ბილეთების შეძენას. ეს ღონისძიება ბარემ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ტარდება 3 და 4 ნოემბერს სასტუმრო ჰუალინგ თბილისში. ჩვენ უკვე მეორედ ვატარებთ იქ ღონისძიებას და ძალიან კარგად, ესე ვთქვათ, პარტნიორობთ, რადგან გვაძლევს იმ შესაძლებლობებს, რაც ჩვენ გვჭირდება. ჩავატაროთ რეალურად ვორქშოპი, ყავდეს შიგნით პატარა ჯგუფები, ვამუშაოთ ეს ადამიანები ამ ვორქშოპის განმავლობაში და ასე შემდეგ. ასე რომ რეალურად ცოდნის მიმღები 2 დღე იქნება და მე
მოკლედ შემიძლია ესე ვთქვათ პატარა მოწოდებაც გავაკეთო, რომ რადგან ყველა კომპანია ეს არის დიდი, პატარა, საშუალო, ხედავს იმ პრობლემას, რომ გაყიდვებში ზოგადად უჭირთ და გაყიდვების მიმართ აღქმა ცოტა ესეთი ნეგატიურია, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ცალსახად და ეს ერთ-ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი მცდელობაა ჩვენი მხრიდან და ჩვენი ერთობლივი მხრიდან და პლუს იგივე ქართველი სპიკერების მხრიდან ჩვენ გვეყოლება თორნიკე გურული და დავით ჩიკვაიძე ამ ღონისძიებაში ჩართული. მოუწოდებ ორგანიზაციებს, რომ გამოუშვან თავის თანამშრომლები. ამ ადამიანებმა უნდა ნახონ, რა ხდება თანამედროვე სამყაროში, როგორ ყიდიან სხვები და ასე შემდეგ. შემთხვევაში კერძო სექტორის მონაწილეობა, ანუ როგორი იყო ეს თუნდაც 2 წლის წინ, სანამ დაიწყებდით ამ პროექტებზე მუშაობას და ეხლა როგორ არის? რამდენად არის გაზრდილი აქტიურობა და მათი თანამშრომლობის ჩართულობა? ანუ თავად ეს ადამიანები და უფროსები როგორ უყურებენ თავის თანამშრომლობის კვალიფიკაციის ამაღლებას? ზოგადად ძალიან ესე აღმასვლა გვაქვს ამ მიმართულებით. 2 წლის წინ, ანუ ჩვენ უფრო ცოტა ადრე დავიწყეთ, როდესაც აი ბრაიან ტრეისი ვახსენეთ. მაშინაც დიდი ინტერესი იყო, თუმცა წელს ჰქონდა ძალიან საინტერესო შემთხვევა, ზუსტად გაყიდვების ფორუმზე ჩვენ რაღაცა ადრეული შესყიდვის, ანუ რაღაც განსხვავებული ფასი გვაქვს ხოლმე. და მოკლედ სანამ ამ early booking-ის ვადა დასრულდებოდა 2 კვირით ადრე ყველა ბილეთი გავყიდეთ, რაც early booking-ზე ქონდა გამოტანილი. ანუ ეს უკვე ცალსახად მეტყველებს იმაზე, რომ IBF-ის ნდობაც ბუნებრივია საზოგადოებაში გაიზარდა, თემის მიმართაც დამოკიდებულება, ესეთი კარგი და ჯანსაღი დამოკიდებულება და საინტერესოა კერძო სექტორისთვის და ნუ ეხლაც მოკლედ ბილეთების გაყიდვა მარტივი ინდიკატორი, ესე ვთქვა და ის ხალხი ვინც მოდით აბა ამ ინტერესებზე გადავიდეთ, ახლა თქვენი იმ გამოცდილებიდან გამომდინარე ისე უბრუნდები იმ ნაწილს, რაც ამ 2 წლის განმავლობაში დაგეგროვეთ. რა საჭიროებები დგას დღევანდელი გაყიდვების აგენტების წინაშე, რას გეგმავთ რომ და რას ფიქრობთ რომ მათ უნდა მიიღონ ამ ორდღიანი ფორუმისას? პირველ რიგში ჩემთვის როგორც სპიკერისთვის, ვინც ამ ღონისძიებაზე გამოდის, მნიშვნელოვანია რომ მოსულ ადამიანებს მიაწოდო პრაქტიკული, კონკრეტული ინფორმაცია, რაც შეიძლება დასჭირდეთ ამ სამუშაოს განხორციელებისას. და პლუს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს რაიმე ახალი, რამაც შეიძლება გარღვევა მოახდინა ამ თუ იმ სფეროში, ამ შემთხვევაში გაყიდვებში. ჩემი აზრით იქ მოსული ადამიანები, განსაკუთრებით ისინი, ვისაც სურს კარიერის დაწყება გაყიდვებში, კონკრეტულად ჩემი გამოსვლიდან გაიგებენ, როგორ უნდა წარმოადგინონ საკუთარი თავი დამსაქმებლის წინაშე. ხოლო დამსაქმებლები, ანუ ის ადამიანები, ვინც მართავს გაყიდვების გუნდს, შეიძლება არ არის დირექტორი, მაგრამ მცირე გუნდები ყავს ჩაბარებული, გაიგებს რა არის კრიტიკული იმისთვის, რომ სწორი ადამიანები შეარჩიოს და როგორ მართოს ეს ადამიანები, იმისთვის, რომ ყველაზე მეტად ეფექტური გუნდი მიიღოს. აი გაყიდვების ნაწილში მომუშავებზე ხშირად მომისმენია შეფასება, ისევე როგორც ლიდერობის ნაწილზე, რომელზეც თქვენ სემინარქანთ, რომ გაყიდვების ან იცი და ეს შინაგანად მოდის, ან ეს არ შეუძლია ადამიანს. რამდენად არის სწავლადი? ან გაყიდვების მენეჯერად იბადები? ხო, ანუ აი როგორც ლიდერობაზე დაიბადო ესე იგი რა. ესეთი ბევრი მითები არსებობს, რაც ადამიანებს ხელს უშლის ხო რეალურად. სწავლა რეალურად იმ ტაქტიკის, რომელიც შენ გაყიდვებს კარგ კოეფიციენტს მისცემს. თუ ჩვენ საუბრობთ, რომ გაყიდვები არის პროფესია, ისევე როგორც ექიმებად არ იბადებიან, ასევე არ იბადებიან გამყიდველებად. ასე რომ ყველაფრის სწავლა შესაძლებელია, რა თქმა უნდა. სწორედ ამისთვის სტარდება, ანუ წინაგრძელ შემთხვევაში არანაირი აზრი არ ექნებოდა არც ფორუმის ჩატარებას, არც ტრენინგების ჩატარებას, არც პროფესიულ გადამზადებას, რა თქმა უნდა, სწავლებადია ეს ყველაფერი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა პროფესია. გუგა, წეგან ვახსენე და მინდა რომ ამ ნაწილს დავუბრუნდეთ, სხვაობა, რომელიც საქართველოში გაყიდვების აგენტებისათვის და საერთაშორისო გაყიდვების აგენტებისათვის მოქმედებს, რამდენად არის ერთი და იგივე საჭიროება, ერთი და იგივე მიმართულება და ერთი და იგივე ფორმულა მათთვის, როცა რაღაც სასწავლებ. არის საკმაოდ დიდი თანხმედრა ამ ყველაფერში. ჩვენ სპიკერების შერჩევის დროს უბრალოდ ამით ხელმძღვანელობდით, რომ მოგვეწვია ისეთი ადამიანები, რომლებიც იმ ქვეყნებში მოღვაწეობენ, რომელი ქვეყნების ბაზრებიც მეტნაკლებად ჩვენთან ახლოს არის, გარკვეულწილად კულტურულადაც ახლოს არიან ეს ადამიანები და შესაბამისად გამოგვდის, რომ ყავს ისეთი ლაინაპი გვაქვს, რომლებიც მიახლოებით ჩვენ ბაზარზე რაც შეიძლება მუშაობდეს, იმ გამოცდილებას გაგვიზიარებენ. პლუს მე ვფიქრობ, რომ გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ისევ იმ თანამედროვე სიახლეების მოსმენაც, რაც დღეს შეიძლება ჩვენთან არ არის დანერგილი, მაგრამ აი ამ ფორუმის შემდეგ შესაძლებელი იქნება რომ დანერგონ კომპანიებმა და ამით გაზარდონ გაყიდვები. ძალიან მარტივი რაღაც ელემენტები არსებობს, რომლების გამოყენებით შეიძლება
ჩვენი გაყიდვები გავზარდოთ. ზოგადად რო შევაფასოთ, ანუ სად ვართ ჩვენ და სად არიან ისინი, თუნდაც ის სპიკერებიც რომელი ქვეყნიდან ჩამოყოთ, ანუ ბაზრების შეფასება რო გავაკეთოთ თუ იცით რა, ეს ხო ცოტა რთულია ესე ბაზრების შეფასება გავაკეთოთ, იმიტომ რომ ყველა ბაზარს თავისი რაღაცა ის დამახასიათებელი გააჩნია, ხო? თუმცა მე არ ვიტყვი რომ ჩვენ სადღაც ძალიან სულ მდგომარეობაში ვართ, პირიქით, ჩვენ ბაზარს სალსახად აღმასვლა აქვს ამ მიმართულებით და ძალიან ბევრი სწორი ნაბიჯებიც იდგმება. უბრალოდ ამ ადამიანების ჩართულობა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ისინი ჯერჯერობით ჩვენზე ცოტა წინ არიან, ცოტათი წინ ესე დავარქვათ და აი ამ ცოტა წინ ყოფნას რომ ჩვენ დავეწიოთ და სამომავლოდ გავასწროთ, მოკლედ სწორედ ამისთვის გვჭირდება მათი ჩართულობა. თუმცა იგივე ქართველი სპიკერებისგანაც სახები პერსპექტივაა ეს დაწევა და გასწრება, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა როგორც მაგალითად დაზოგვარი კულტურული იმპრინტი და პროტესტანტულ ქვეყნებში მეცზოგავენ, შეიძლება გაყიდვაც ესე არის, ხო? აი ამერიკაში თორთუ ეგრეთ კარდაკარ კულტურა სხვანაირად არის განვითარებული, ხო? აქ საერთოდ კარს არ გავუღებთ ეგეთი. ანუ ვაჭარი, სალანძღავი კონოტაციის მქონე სიტყვა, ხო ხდებით? ანუ რეალისტურია მართლა დავეწევით და გადავასწრებთ თუ ცოტა წინ წავიწევთ და უბრალოდ ეს მაილსტონი გვაქვს, რომ გადავასწრებთ. იცი რა, რეალისტური არის გააჩნია ვის შევედრებით, მოკლედ რა. და თუ ამერიკაში door-to-door პრინციპი მუშაობდა და ჩვენთან პირობითად არ მუშაობს, ჩვენი ამოცანა ზუსტად ის არის, რომ ვიპოვოთ ის პრინციპები აქ, რაც იმუშავებს, ხო? და ზუსტად ერთ-ერთში კი არ გადმოვაკოპიროთ, რომ აი იქ ესე კეთდება და ჩვენც ესე უნდა ვაკეთოთ, ხო? GPI-ის შემთხვევაშიც აი ეს ორწლიანი კამპანია ზუსტად მაგიტო იყო წარმატებული, რომ ამ ადამიანებმა თვითონ გააკეთეს მიგნება, ვინ უნდა მოეძებნათ, როგორ უნდა მოეძებნათ, რატომ უნდა მოეძებნათ, რა უნდა ეთქვათ გასაუბრებაზე, რომ მათი სამსახურში ყოფნა კიდევ უფრო შემდეგ ბედნის ყოფილიყო რაღაც სასიამოვნო. ასე რომ ჩვენ გვინდა რომ აქ გავაკეთოთ ეს მიგნებები ამ ადამიანების ვისაც ვიწვევთ და ქართველი სპიკერების დახმარებით და აქ შევქნათ რაღაც ჩვენი რეალობა და არა copy paste. ანუ ადგილობრივ გარემოებზე ადაპტაციით ხდება იმ გამოწვევებზე პასუხისგაცემა, რაც დგას და არა პირდაპირ. იცით როგორი თემაა? ჩვენ მოკლედ არსებობს ესეთი ძალიან დიდი ბიზნეს ღონისძიება, Nordic Business Forum-ი, რომელიც ტარდება ფინეთში და კი ბატონო, ჩვენ გუნდს ეხლა ესე დისტანციურად შემოვერთდა აი ამ კომპანიის ყოფილი გაყიდვების დირექტორი. და ჩვენ მოკლედ, როდესაც კოლები გვაქვს ხოლმე და ვსაუბრობთ, როგორ ყიდიან ფინეთში, სადაც წელს ფორუმს 7500 მონაწილე ესწრება. მოკლედ, ჩვენ ფიქრობდით, რომ ძალიან დიდი კულტურული სხვაობა იყო ჩვენსა და ფინელებს შორის, თუნდაც გაყიდვების ნაწილში. და აი ამ ადამიანებთან კონსულტაციების შემდეგ აღმოაჩინეთ, რომ პირიქით ძალიან ბევრი მსგავსება გვაქვს. და რეალურად რაზეც ვსაუბრობდით, რომ შეგვიძლია დავეწიოთ და გადავასწროთ კიდეც, ეს ალსახად შესაძლებელია. მithumetes იმ ადამიანების დახმარებით. ტიზერი ხო არ გავაკეთოთ. რა გაყიდვების ანუ აი ქართულ გარემოსთან ადაპტაციაზე რო ვსაუბრობდით, შეგვიძლია რომ პატარა ნაწილი გავამჟღავნოთ იმის, რასაც ფორუმზე იტყვით. Outline. კონკრეტულად ჩემი გამოსვლიდან. რა თქმა უნდა შეიძლება არ მინდა რომ სრულად გავცე, მაგრამ მადა აღუძრათ. რამე ესეთი მუსიკა უნდა ქონდეს თან ახლა ამ თემაზე. მე რა დავამონტაჟე. მოკლედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს გაყიდვებში მუშაობა, ან უკვე დაიწყო და საწყის ეტაპებზე, მთავარი არის мотиваცია და მოთმინება. ანუ თუ შენ დარწმუნებული ხარ იმაში, რომ გინდა გაყიდვებში მუშაობა, გინდა საკუთარი თავის სრულად რეალიზება, გინდა ძალიან დიდი სანაცნობო წრის შექმნა და მაღალი შემოსავლები, გაყიდვები არის ის ადგილი, სადაც უნდა მუშაობთ. და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოთმინება, რადგან არსებობს კონკრეტული ეტაპები, რაც დაახლოებით 1 წელი შეიძლება გაგრძელდეს, როდესაც რთულია და რაღაც მომენტებში აუტანელიც კი გაყიდვებში მუშაობა, სანამ შენ ისწავლი, როგორ დაიწყო ურთიერთობა ადამიანებთან. კენწეროში ძალიან გატკბილდება თანაც თავარია. და იმ სიტყვებს ხებსაც კი გაუნაწილებ, ისეთი თქმილია ბოლოს. და პლუს იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა გაყიდვების ეფექტური ჯგუფი შექმნას, მნიშვნელოვანია სწორად განსაზღვროს, რა მოლოდინები აქვს ამ ადამიანებისგან, ვინც უნდა აიყვანოს, გააგებინოს იმ ადამიანებს, ვისი აყვანაც უნდა, თვითონ რას ელოდება მათგან და დაანერგოს მართვის ესეთი მზრუნველობითი მეთოდი, მიდგომა, რომელიც დაეხმარება ადამიანებს ადაპტირებაში, აი სირთული ეტაპების გავლაში და არა უბრალოდ რაღაცა მატრახით რომ გახვიდე, შესთავაზო, ბონუსი აიღო, მე ეს არ არის წარმატებული გზა და ეფექტური გზა მოკლედ გაყიდვების სამართავად. პირიქით, ესეთი ზრუნვა, მენტორშიპი ასე ვთქვათ და ჰარმონია და მხარდაჭერა ადამიანებისთვის, რომ ეს პირველი ეტაპი, რთული ეტაპი, რაც შეიძლება მარტივად გადაალახონ. და მე თვითონ მოიტანენ შედეგებს ეს ადამიანები. წავა და წავა. ჩამიტრია ხორობელოდა და ეხლა ველოდები 3-4 ნოემბერს მე წარმატებას გისურვებ. ვახო კორძაი აქვს სტუმრობდა საქმიან დილაში.
JPR Holding-ის გაყიდვების HR მიმართულების ხელმძღვანელი და გუგა კვაბახიძე IBF-ის დამფუძნებელი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დარწმუნებული ვარ, ამ ფორუმის შესახებ კიდევ მეც გაიგებთ ჩვენი მაყურებელი და შედეგებსაც აუცილებლად გავაცნობთ, როგორი იქნება. ხშირად შევხვდებით აქაც სტუდიაში. რა თქმა უნდა, წარმატებას გისურვებთ. ჩვენ ყველამდე უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემები გრძელდება, წინგელდებათ ქალების ნარატივი, რომელსაც გვანცალავთ და წარმოგიდგენთ ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა, ბექაბაცი გადის საქმის კურსი 15 საათზე და შემაჯამებალიათ 1 უკვე 22 საათი და 45 წუთზე. ყველამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან დღეს გისურვებთ.